ყველას მოგესალმებით მეგობრებო. მე დავარ თუ ამას ტრადიციული ტრენინგები ყოველ პარასკევს, იმიტომ რომ ჩვენ ყოველ პარასკევს არ ხვდებით, ხვდებით უფრო მეტ ჯერ კვირაში, მაგრამ პარასკევობით გვაქვს ხოლმე აი ესეთი თემები, რომელიც ცხოვრებაშიც გამოგვადგება, ჩვენ საქმიანობაშიც გამოგვადგება, ჩვენი მიზნების დასახვაში და ჩვენს მიზნამდე მისვლაში გამოგვადგება ყველაფერი, რაზედაც ჩვენ საუბრობთ. იმის მიხედვით თუ როგორ მოვიქცევით, როგორ ავითვისებთ, როგორ განვახორციელებთ, როგორ ვიმოქმედებთ. ხო, ეს ყველაფერს აქვს ამას მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, მაგრამ როცა მინიმუმ იცი მაინც როგორ უნდა აკეთო, ეს უკვე არის წინ გადადგმული ნაბიჯი და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველაფერს მივაღწევთ, თუ კი აი ესე ეტაპობრივად არ ვიტყვი სიტყვა ნელ-ნელა, მაგრამ თანმიმდევრულად, არა ნელ-ნელა, არამედ თანმიმდევრულად სხვადასხვა ეტაპებზე გადავალთ და ჩვენ მივხვდებით უკვე როგორ უნდა მოვიქცეთ და პერსპექტივა მეტი გვაქვს იმისა, რომ ჩვენი მიზნები განვახორციელოთ დროულად, სტრაფად, მოკლე დროში და ნაკლები ენერგიის ხარჯვით და ასე შემდეგ. ეხლა მე დღეს ყველა ტრენინგს ასე ვიწყებ, იმიტომ რომ ყოველ ტრენინგზე გვემატება აუდიტორია. ჩვენი პარტნიორებიც არიან და ცოტა უცხო პარტნიორებიც, ასე ვთქვათ, ვისაც აინტერესებს ეს თემები, ისეთებიც არიან და მე მინდა ხოლმე, რომ აი წინა გამვლილი, რაც ჩვენ გავიარეთ, ის თემა ისე ვახსენო. იმიტომ რომ ყველაფერი ისე ავკინძია, ეს თემები, რომ ერთმანეთიდან გამომდინარე მინდა იყოს, რომ ადამიანი მიხვდეს რა აკეთოს და როგორ აკეთოს. ხო, ესე ზოგად თემებს არ ვიღებ. თანმიმდევრულად მივყვები აი ამ საკითხებს და ამიტომ მოდით აბა ჩვენ გავიხსენოთ რა გავიარეთ, რატომ გავიარეთ, რისთვის დაგჭირდა ეს ყველაფერი, ხო? ესე იგი, ჩვენი საქმიანობა, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს ერთი ბიზნესი, მაგრამ ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ოჯახი, ჩვენი შვილები, ჩვენი სამეგობრო და ასე შემდეგ, ხო, ჩვენი საქმიანობები და სამსახურები, ყველაფერი გამომდინარეობს იქიდან, რომ ჩვენ რაღაც დავისახეთ მიზნად. ეს იქნება ერთდღიანი მიზანი, ეს იქნება ერთკვირიანი, ერთთვიანი, სამთვიანი, ექვსთვიანი, ერთწლიანი, ხუთწლიანი თუ რაღაც გლობალური მიზანი, რომელსაც ცხოვრების ბოლომდე უნდა ვაკეთოთ და მივაღწიოთ მაინც ჩვენ მიზანს, ხო? აბსოლუტურად ყველაფერი რა ქმედებებში ჩვენ ვართ, ყველაფერი არის დაკავშირებული ძვირფასებო მიზნებთან. და ჩვენ გვინდა, რომ ეს მიზნები დროულად შეგვისრულდეს, ეს ოცნებები უკვე, რომელიც მიზნად ვაქციეთ, ხო? და აი ეს მიზნები, რომ რეალობად იქცეს. აი ეს არის შინაარსი მთელი ჩვენი ცხოვრების. აბსოლუტურად ყველა საკითხში გვაქვს მიზანი. როდესაც ადამიანს ვთქვათ, მუშაობის პროცესში, ახლა ბიზნეს გულისხმობ, დასვავ და დავჯდებით ასე ერთად და მიზანს გეგმავთ ამ საქმესთან დაკავშირებით, ზოგს ისეთი სირთულე ეჩვენება, რთულად ეჩვენება, რომ მოვიდა ახლა ახალ საქმეში და მისმა სპონსორმა გადაწყვიტა მასთან ერთად დაეგეგმა, რას აპირებს, ხო? ნუ რა თქმა უნდა, უკვე შეთანხმდნენ, უკვე მოილაპარაკეს, რომ ამ ადამიანს უნდა ჩვენ პროექტში თანამონაწილეობა, მუშაობაც უნდა, შემოსავალიც უნდა, რატომაც არა, ინვესტიციების განხორციელებაც უნდა, მოზიდვაც უნდა ინვესტიციების და ძალიან უნდა ყოველ შემთხვევაში პირველი რაც ყოლას უნდა ჩვენს ინვესტორებს უნდათ, რომ ეს ყველაფერი მალე მოხდეს. იმიტომ რომ მათ ხომ ამის უკვე ჯერათ, ისინი ინვესტორები გახდნენ და მათ ჯერათ, რომ ეს იქნება. ხო, და რამდენადაც ჯერათ, გეგმების მასთან ერთად იცვლება, გამიგეთ? ამიტომ, როდესაც აგეგმინებ რაღაცას, ხო, ჩვენს კომპანიაში, ზოგს ეჩვენება რთულად, ფიქრობენ, რომ ეს რაღაცა დიდი ამოცანა დაისახა. სინამდვილეში, ის რომ მოვიდა ჩვენთან და ინვესტიცია გააკეთა, სინამდვილეში მას უკვე ქონდა მიზანი რაღაც. მისი მიზანი იყო მოეწონა ეს ტრანსპორტი და მის მიზნებში არის მისი განხორციელებაც, მისი აშენებაც, მისი დივიდენდების, მისი ყველაფერი, ეს ყველაფერი ხო მიზნები, ამ მიზნებით ის უკვე მოვიდა. უბრალოდ ის არ გაუწერია, რომ მე ამ მიზნებით მოვედი თქვენთან როგორც ინვესტორი. და თუ კი ამ ადამიანს კარგად დავანახოთ ეს მიზნები, როგორ გამოიყურება, სად მდებარეობს, რამდენ ხანში მივალთ, აუხსნით ყველაფერს პროფესიონალურად, ჩვენთან ერთად გადავადგმევინეთ ნაბიჯებს, ხო? ფაქტობრივად ის მიხვდება, რომ ეს მიზნები არის რეალური. და როდესაც ამას არ აკეთებ პარტნიორთან, ის პარტნიორი კი მოვიდა ასეთი დიდი გლობალური პროექტის, ასე ვთქვათ, გასაზიარებლად,
გახდა ჩვენი პარტნიორი და გახდა ინვესტორი და თუ დროთა განმავლობაში მას არანაირ ინფორმაციას არ ვაწვით, არ ველაპარაკებით ამ მიზნებზე, არ ველაპარაკებით ანატოლი უნიცკის მიზნებზე, არ ველაპარაკებით შენობაზე, არ ველაპარაკებით სიახლეებზე, არ ვეუბნებით, არ ვატყობინებთ, არ ვახსენებთ, რომ მას პლატფორმა აქვს, რომ შევიდეს და ასე ვთქვათ, მოინახულოს ეს სიახლეები, ხო? ადამიანებს გონიათ, რომ არაფერი არ ხდება და აი ეს მისი, ასე ვთქვათ, შინაგანად დაგეგმილი მიზნები სადღაცას რჩება წარსულში და უკვე ეჭვებში შედიან ადამიანები, რომ მართლა მივიღებ მე აქედან დივიდენდებს და მართლა მექნება მე წარმატება აქ და ასე შემდეგ. გამიგეთ? ასე რომ ხშირად სიტყვა მიზანი თუ ფურცელზე არ დაიწერება, რაიმ ჩვენ ლამაზ რეულებში თუ არ ჩავწერთ, ეს მიზნები გონებაში რაც არსებობს, გულში რაც არსებობს, ნელ-ნელა ნელდება, ნელდება და მერე იკარგება და დასასრული არ უჩანს. და ამ ადამიანებსაც იმედი ეკარგებათ. გამოდის, რომ მათი მიზნები დარჩა ჰაერში, ასე ვთქვათ, უპატრონოდ, უყურადღებოთ და არ გამოუჩნდა, ასე ვთქვათ, გულშემატკივარი მის მიზანს, თვითონაც არ იყო გულშემატკივარი და არ სხვა გამოჩნდა, რომ ეს მიზანი ბოლომდე მიეყვანა. ეხლა მე ეს ამხელა ფილოსოფია, იმიტომ ჩამოვაყალიბე, მეგობრებო, რომ ჩვენ ყველანი ერთად საერთო მიზნისკენაც მივდივართ. აი, რაზედაც ჩვენ ვიკრიბებით, ხო? ეს ყველაფერი, ხო, საერთო მიზნის გარშემო ვტრიალებთ და ერთი ყველაზე დიდი გლობალური პროექტი, გლობალური მიზანი, გლობალური საქმე, ეს ინვესტიციები, რაც ჩვენ გავაკეთეთ, მოგებაზე ორიენტირებული ვართ ხო ამ კომპანიაში, ფაქტიურად ეს ყველაფერი ჩვენ გვართიანებს და გვაძლიერებს. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა უკავშირდება, მეგობრებო, იმ გარემოს შექმნას, რომლის გარეშეც, აი ამ გარემოს გარეშეც არაფრის მიღწევა არ შეიძლება. აი ჩვენ ახლა აგზივართ, მე და თქვენ ერთმანეთს ვესაუბრებით, უბრალოდ მე გესაუბრები და თქვენ მისმენთ, ხო? და ჩვენ გვაქვს გარემო, რომელიც ხელს გვიწყობს. ეს გარემო არის მიროპოლისის პლატფორმა. ეს გარემო არის ჩვენი ბიზნესი. ეს გარემო არის ჩვენი ურთიერთობები. ეს გარემოა, მეგობრებო, მიზანი, რომ ჩვენ ერთმანეთს რაღაც ვასწავლოთ, ხო? ჩვენ ერთმანეთს ხარე დაუჭიროთ, ჩვენ ერთმანეთი წინ წავწიოთ, წარმატება მოუტანოთ ერთმანეთს, მივეხმაროთ ამაში. აი ეს ყველაფერი ჩვენ ეს ხო შევქმენით, მე და თქვენ, თქვენ ერთმანეთთან, თქვენ და თქვენმა ჯგუფმა, თქვენ და თქვენმა პარტნიორებმა და ინვესტორებმა და ჩვენ ფაქტიურად ეს გარემოება ისე შევქმენით, რომ შეიძლება წინასწარ ფურცელზე არ დაგვიწერია, მაგრამ ჩვენ ეს გავაკეთეთ. რატომ გავაკეთეთ ეს? რატომ მოხდა ისე, რომ დღეს ჩვენ აი აქ ნიროპოლისის პლატფორმაზე, აგერ დღეს არის 28, ასე სტუმარს არ დავარქმევ, სმენელი, ხო? 28 ადამიანი, რომელსაც აინტერესებს რაღაც საკითხები და თემები, რაღაცა გვართიანებს, ფაქტია, ხო? და რატომ მოხდა ეს? საიდან მოვიდა? გვიკარნახავი მე, რომ ჩვენ შევკრებილიყავით. ესე იგი, ჩვენ ერთი ნაწილი ადამიანებისა, რომლებიც ერთად მუშაობთ, ერთად სწავლობთ, ერთად მივდივართ წინ და ნუ უმრავლესობა ალბათ ვინც აქ ვართ, ხო, და ვიკრიბებით, არა მარტო მიროპოლში, არამედ ზუმშიც. აი ყველანი ვინც ვიკრიბებით, ესე იგი ჩვენ გვაქვს რაღაც ცოდნა. ცოტა, ან ბევრი, რომ ჩვენ ამან შეგვაქმნევინა ისეთი გარემო, რომ ჩვენ თავი კომფორტულად ვიგრძნოთ. ეს არის ის გარემო. ამ გარემოს უნდა დავარქვათ და ასე ქვია კიდევაც. თუ კი ბიზნეს ვაკეთებთ, ამას ქვია ბიზნეს გარემო, რომელიც ჩვენ შევქმენით. თუ მაგალითად ჩვენ მიზნებთან დაკავშირებულია, ეხლა დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ჩვენს ოჯახურ მიზნებს უკავშირდება, ესეც არის, რა თქმა უნდა, ის ოჯახური გარემო, თქვათ, ჩვენ აქ ოჯახური გარემოც გვაქვს, მინდა გითხრათ, ხო, ისეთი შეკრული გუნდი ვართ და ასე ვთქვათ, ძალაუნებურად არ დავარქმევ, მაგრამ შეგნებულად, გააზრებულად ჩვენ შევიქმენით გარემო აი ამ პანდემიის პერიოდში, რომ კარგად ვიგზნოთ თავი, არა მარტო იმიტომ, რომ გავერთოთ, არამედ იმიტომ, რომ უკაცრავად არამედ იმიტომ, რომ კიდეც ვიმუშაოთ, ხო? კიდეც ვიურთიერთოთ, კიდეც ერთმანეთისგან ბევრი ვისწავლოთ და აი ამ ჩაკეტილ სიტუაციაში სამითორო ვიყავით, ძალიან ناقოფიერად ვიცხოვრეთ. შეიძლება ითქვას, გარემომაც შეგვიწყო ხელი, ხომ ამბობთ ხოლმე? აი ამ პანდემიის გარემომ ხელი შეგვიწყო, იცით? ძალიან ბევრი ადამიანი აი ესე სახში, ინტერნეტში, აი ამ სიტუაციაში, ამ სივრცეში ბევრი ვერც იყო მორგებული, რომ თქვა დამჯდარიყო და ესმინა. თუნდაც კვირაში ერთხელ 2 საათი
აი ესეთი ტრენინგისთვის ან პრეზენტაციისთვის ესმინა. არ ვიყავით შეიძლება ამაზე ორიენტირებული, მაგრამ ხედავთ, გამოდის რა, რომ ჩვენ გვეყო იმდენი ცოდნა, იმდენი ვიცით და იმდენად გვინდო და სურვილი ქონდა, რომ შეგვექნა ესეთი გარემო, რომ ჩვენ კარგად გვერდო თავი. და არა მარტო კარგად, არამედ შედეგისთვის ორიენტირებულები ვართ და გვინდა რომ რაღაცა შედეგისკენ წავიდეთ და ამიტომ შევქმნით ეს გარემო. აი დღევანდელი დღე და დღევანდელი ტრენინგი ძალიან მიყვარს ეს თემა. აქვე მინდა ვთქვა რომ მე ერთ-ერთი მიმართულება, რომელიც ევროკოუჩინგის ასოციაციაში ავირჩიეს, იყო სწორედ ბიზნეს გარემოს მოწყობა. ამ მიმართულებით მაქვს აღებული სერტიფიკატი. ძალიან მიყვარს საერთოდ ეს თემა და არა მარტო თემა, საერთოდ ცხოვრებაში აი გარემოზე ზრუნვა, მისი მოწყობა, მისი ასე ვთქვათ, აი ეს რაღაცა ის მაქვს ინტუიციური შეგრძნება, მაქვს რაღაცა ხედვა მაქვს ხანერი და ამას რა ხორციელებ, ძალიან მიყვარს და მომწონს და ერთ-ერთი სპეციალობაც ეს არის ჩი. ახლა გავდივარ პრაქტიკებს სწორედ ამ სპეციალობაში, ხო? ხო, დღეს გვექნება სწორედ ამაზე საუბარი და მოდით ახლა ჩვენ წინა ტრენინგებიდან პატარაზე გავიხსენოთ, რა გავიარეთ, ჩვენ რა გავიარეთ. ესე იგი, ყველა ის მიზნები დასაწყისში როგორც თქვი, ყველა ის ამოცანა, ის მიზანი, ის დაგეგმილი, ის გეგმა, რომელიც გვაქვს ჩვენ გაწერილი, ყველა ჩვენთანაც, არა მე, არამედ ყველა თქვენთანაც, ხო, ყველაფერს ჭირდება დრო, ყველაფერს ჭირდება ენერგია, ყველაფერს აქვს მანძილი, რომელიც გვაშორებს ჩვენი მიზნიდან და ჩვენი წერტილამდე გზა უნდა გავიაროთ, ჩვენ უნდა შევარჩიოთ გზა, რომელი გზით უნდა ვიაროთ, ჩვენ უკვე ვისწავლეთ, როგორ შევისწავლოთ საკუთარი გზა, როგორ გავაკეთოთ ანალიზი იმისი, თუ რა გზაზე ვდგევართ, ამოვიცნოთ თუ რა გზაზე ვდგევართ, ჩვენ გვაქვს ჩვენ არა, საერთოდ ზოგადად ცხოვრებაში არის ასე, სულ 4 გზა არის და ამას კიდევ ჩამოთვლი, ერთი არის კრიზისის გზა, ილუზიის გზა, კეთილდღეობის გზა და დამანგრეველი გზა. ნუ ახლა ცოტა ისეთი სახელებია, მაგრამ ასეა ცხოვრებაში ადამიანები, რომლებიც რაიმე ქმედებაში არიან და მათ მიაჩნიათ, რომ ისინი თავის ბიზნესკენ მიდიან, შრომობენ, მოღვაწეობენ, შეიძლება დამანგრეველ გზაზე დგანან, მაგრამ მათ მიაჩნიათ, რომ სწორ გზაზე დგანან, არიციან, რომ ეს გზა დაანგრევს მათ ოცნებებს და მიზნებს. ასევე არის კრიზისის გზა, რომელიც მაგალითად დაფუძნებულია პრობლემების მოგვარებაზე და ასე შემდეგ და ამაზე დაფუძნებული თვითოული ეს გზა, კრიზისის გზათ არის ცნობილი და თუ არ შევცვალეთ სტრატეგია, შეიძლება დაგვაშორო ჩვენი მიზნიდან საკმაოდ შორს და გუყანოს. ასევე არის ილუზიის გზა, რომელშიც ადამიანები ყველაზე აქტიურები არიან, ყველაზე მშრომელები არიან, თუმცა მიზნამდე ვერასოდეს ვერ მიდიან და რატომ ვერ ხვდებიან, და არის კეთილდღეობის გზა, რომელიც რეალურად ჩვენ სწორედ ამ გზას ვეძებთ, ამ 4-ვე შესწავლით, ჩვენ უკვე ხვდებით, რომ კეთილდღეობის გზაზე ვართ და მივდივართ ჩვენი მიზნისკენ. ეს იყო ჩვენი განვლილი ტრენინგი, ასე ვთქვათ, ხო? და ეს იყო პირველი ტრენინგი, რომელზედაც ჩვენ უკვე მიზნების დასაფაზე გადავედით და შემდეგ იყო მეგობრებო, შემდეგი ტრენინგზე ჩვენ ვისაუბრეთ რა, სად გვინდა რომ მივიდეთ. როგორ უკვე რეალურად ვისაუბრეთ ჩვენი მიზნების დაგეგმარებაზე. პარალელურ რეჟიმში მე თქვენ გაწერინებთ ხოლმე კითხვებს. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ კითხვებზე პასუხებს თქვენ აკეთებთ. იწერთ თქვენს როულებში და მოლოდინიც დიდი მაქვს და ვიცი რომ ეს ასე იქნება. თვითოულ ადამიანთან შემიძლია ინდივიდუალურად გავიაროთ აი ამ კითხვებზე პასუხი, გნებავ ზუმში გავიაროთ თუ იმას გაქვთ მომზადებული, იმიტომ რომ ამ კითხვებზე პასუხით აკეთებთ ფაქტორად თქვენ საკუთარი მიზნებისკენ მიმავალი გზის ანალიზს, რომ თქვენ სწორად მიდიხართ, რა გზა გაქვთ არჩეული, რა ნაბიჯებს გაქვთ, რა ქმედებაში ხართ და აი ეს ყველაფერი უნდა შეისწავლოთ. თქვენ თუ არ შეისწავლეთ საკუთარი თავის ქმედებებს, საკუთარ ქმედებებს, ამას ვერავინ ვერ გიკანახებთ და ვერც ვერავინ გარედან ვერ გასწავლით. აქ ყველაფერი არის ორიენტირებული შენი საკუთარი თავიდან გამომდინარე. ამიტომ კითხვებით ჩაგაწერინდეთ მაგალითად, რისი მოლოდინი გვაქვს, რა გვინდა რომ მივიღოთ, რა არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი დღეს, ხო, რისთვის ვართ მზად, რა შეგვიძლია, რა მინდა რომ ვისწავლო. მოკლედ ამ კითხვებს მე ხო არ გავიმეორებ, მაგრამ ეს ყველაფერი უკავშირდება და მიდის იმისკენ, რომ ზუსტად ვიცოდეთ ჩვენ რა ქმედებებში ვართ და რა დონეზე ვართ დღეს და რამდენად, რა დროში, რა ენერგიის ხარჯით და რა დროის დანახარჯით მივალთ ჩვენს მიზნებამდე, ხო? აი ჩვენ ახლა ეს ყველაფერი გავიარეთ.
თუმცა იცით რა არის, მე არ ვამბობ რომ გავიარეთ ისე რომ დავიზეპირეთ, ესე არ ხდება, ხო? ჩვენ ამ თემებზე მუდმივად უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს არის პროცესი. ეს არ არის ერთხელ გადაწყვეტილი რაღაც დავალება, შევასრულე და დავსვი წერტილი. ეს არის ცხოვრების პროცესი. ისე როგორც ყოველდღიური და ყოველკვირეული მიზნები ჩვენ გვეცვლება და ვიცვლით გზას და მიმართულებას და ვარჩევთ სწორ გზაზე როგორ დავდგეთ და ასე შემდეგ, რომ დროულად მივიდეთ ჩვენ მიზნამდე და ეფექტურად ასე ვთქვათ გავიაროთ ეს გზა, ასევე არის ეს პროცესი. ჩვენი ეს ყველაფერი, რაზე და ჩვენ საუბრობთ, არის ყველაფერი პროცესი. და აი ამ პროცესში, ხო, ყველაზე მთავარი რაც არის და ყველაზე საინტერესო რაც არის, ეს არის გარემო რამდენად უწყობს ხელს ადამიანს ერთი მიზნების დაგეგმარებაში და მეორე მიღწევაში. აი ეს გარემო, როდესაც ადამიანები ამბობენ, აი ცით რა გეგმა მქონდა და აი ესეთი მიზნები ცხოვრებაში მქონდა, ესეთი მიზნები და ნუ აი ბედი არ მქონდა და ვერ არ შემისრულდა, ამდენი ვიშრომე და ვერ გავაკეთე, ან იშრომა მთელი ცხოვრება და ვთქვათ დაბერდა წინა იმაზე თქვი ტრენინგზე და გახდა 50 წელი და მიაღწია და მადლობა ღმერთს თუ მიაღწია ადამიანმა, ესეც კარგია რომ მიაღწია, მაგრამ მოიხედა უკან და მთელი ცხოვრება გავიდა და უამრავი რაღაცა, რითიც შეიძლება ადამიანმა თავი იმართლოს და თქვას, რომ ამის და ამის გამო მე ჩემს მიზნამდე დროულად ვერ მივედი, ან ისე ვერ მივედი მე რომ მინდოდა, ასე შემდეგ და სინამდვილეში, მეგობრებო, ამ მიზნამდე მისასვლელი გზაც, ამ მიზნამდე ყველა ნამოქმედარი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ყველაფერი არის ჩვენივე დაგეგმილი და ჩვენივე ნამოქმედარი. და ამას იცით რა ქვია, ეს არის დამოკიდებული იმაზე, თუ ჩვენ რა გარემოს შეუქმნით ჩვენს მიზანს მისი განხორციელებისათვის. აი ეს არის გარემო, რომელიც ჭირდება შენს მიზანს. ამ გარემოზე უნდა ვილაპარაკოთ დღეს. თუ ვილაპარაკოთ ახლა ამ წუთში ჩვენ ბიზნესის კუთხით, ამას ქვია ბიზნეს გარემო. და ამ ბიზნეს გარემოს აქვს კიდე ერთი ესეთი თუ სწორად ვთარგმნი, поддерживающая среда არის რუსულად და ქართულად მხარდამჭერი გარემო დავარქვი, რა ვიცი, ალბათ სწორედ თარგმნე. ხო, მე ვფიქრობ, რომ ეს არის გარემო, რომელიც შენ გაძლიერებს, ეს არის გარემო, რომელიც შენ ხარს გიჭერს, ეს არის გარემო, რომელიც გიწყობს ხელს, რომ იმ სიტუაციაში შენ უფრო მარტივად და ადვილად და ლამაზად და ეფექტურად გააკეთო შენი საქმე, რომელიც მიგიყვანს მიზნამდე, ხო? მთელი შინაარსი გარემოსი მდგომარეობს რაში, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა არის მიზანი ამის, რაში მდგომარეობს ბიზნეს გარემოს მნიშვნელობა. თუ ჩვენ ამას ყურადღებას არ მივაქცევთ, ჩვენი მთელი ეს დაგეგმილი სამუშაო იქნება კაოტური. იმიტომ რომ ჩვენ იმ გარემოს არ ვქნით რა გარემოშიც უნდა ვიმოქმედოთ, თუმცა შეიძლება სწორედ მოქმედებთ, გზას სწორად ავირჩიეთ, მაგრამ რახან არ ავარ იმ გარემოში, რა გარემოშიც უნდა ვიმოქმედოთ, ის არ არის ეფექტური, არის გაჭენურებული, გახანგრძლივებული, ან საერთოდ შეუთავსებელი. და აი ესეთი ულამაზესი გეგმები შეიძლება ჩაიშალოს მხოლოდ იმიტომ, რომ გარემო არ გიწყობდა ხელს. ვთქვით, ეხლა თქვენ აი ამ საუბარში ნელ-ნელა გაგახსენდებათ საკუთარი თავი ყველანაირ გარემოებაში, როდესაც თქვენ აკეთებდით რაიმე საქმეს, რაღაც ჰქონდათ დაგეგმილი და ყველაფერი გაგახსენდებათ. და მიხვდებით, რომ მე იმ მომენტისთვის რაიმე გარემო არასწორად შევარჩიე, ან პირიქით სწორად შევარჩიე და ამიტომაც გამოვიდა. გამიგეთ? აი რაში მდგომარეობს ბიზნეს გარემოს მნიშვნელობა? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? უნდა დავინახოთ, რომ ბიზნეს გარემოს მოწყობის ცოდნა როგორ აისახება ჩვენი ბიზნესის შედეგებზე. ნუ აქ კონკრეტულად მე ხა ბიზნესს მევხას, თუმცა ნებისმიერ გეგმას და მიზანს აქვს თავის გარემო, ხო? აქ იგულისხმება რა თქმა უნდა ყველანაირი. აი სწორედ ამაშია საქმე, რომ ჩვენ უნდა დავინახოთ, რომ აი ამ გარემოს მოწყობის, სწორად მოწყობის ცოდნა როგორ აისახება ჩვენი ბიზნესის შედეგებზე, როგორ აისახება ჩემი კოლეგის შედეგებზე, როგორ აისახება ჩემი ოჯახის სიტუაციაზე, თუ მაქვს მე ოჯახური გეგმა, ხო, რაიმე და მიზანი, როგორ აისახება მთლიანად კომპანიაზე, როდესაც გარემო არის ადეკვატურად მოწყობილი, შერჩეული პროფესიონალურად და ისე მოქმედებს კომპანიაც, ისე მოქმედებენ ლიდერები, ისე მოქმედებენ ადამიანები და ისე მოქმედებენ ოჯახის წევრები, ხო? როდესაც მათ სწორ გარემოში უწევთ აი ამ
შრომის გაწევა, ასე ვთქვათ, ხო? ამიტომ აი ამ გარემოსაც, როგორც წინა ტრენინგზე აღვნიშნე, ახლა კიდევ გამიმეორებ, რომ ყველას და ყველაფერს, ნებისმიერ მიზანს, ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ გზას, რა თქმა უნდა ამ გზასაც ქვია კეთილდღეობის გზა ყველასთვის და ყველას გისურვებთ, რომ ასეთ გზაზე ვიდგეთ და ყველაფერი არის ინდივიდუალური. არაფრით არ შეიძლება მაგალითად, რომ მე ჩემი ბიზნეს მიღწევისათვის შევქნა რაიმე ბიზნეს გარემო და მე აუცილებლად ეს ბიზნეს გარემო მოვარგო, თქვა, ჩემი პარტნიორის გეგმებს, მოვარგო ჩემი პარტნიორის მიზნებს. ესე არ არის. გარემო აქვს ყოველს თავისი. გამიგეთ? ამიტომ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და თითოეული ადამიანი თავის გარემოს თვითონ ქმნის. თუ უჭის მარტო შექმნას ესე იგი ისეთი გარემო, რომ მან მიზანს ეფექტურად მიაღწიოს, ხო? მას შეუძლია რომ დაიხმაროს ადამიანები ამ გარემოს შექმნაში და არა მარტო შეუძლია, არამედ საჭიროც არის, რომ ესეთი გარემო შექმნა, რომ შენ ჩართო ამ პროცესებში, შეგზა ბევრი ადამიანი, ხო? პირველ რიგში, თუ კი ბიზნესები ლაპარაკებთ, უნდა ვიცოდეთ, რას ნიშნავს ბიზნეს გარემო და როგორი უნდა იყოს ის. უნდა ვიცოდეთ მისი ფასეულობა. ესე იგი, რომ აი ეს ბიზნეს გარემო როგორ ხარდაჭერას გაგიკეთებს შენ, შენი ქმედებების დროს. როგორ მოგეხმარება? უნდა გესმოდეს მისი ღირებულება, მისი ფასეულობა. როგორ მოგეხმარება გარემო შენ? ძალიან ასე ვთქვათ, დიდი საქმეები და დიდი ბიზნესებიც გამიგია და მინახავს, რომელიც მუშაობს კარგად, მოგებაც აქვს, შემოსავალიც ამ ბიზნესს, მაგრამ ბიზნეს გარემო აბსოლუტურად შეუფერებელია და ბიზნეს გარემო არის აბსოლუტურად შეუფერებელი და აბსოლუტურად არესადაგება იმას, რაზედაც ვთქვათ, ეს საქმიანობა მოღვაწეობს. და იცით რა, შედეგი არის ხანდახან, მაგრამ როდესაც არის შედეგი, ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი არის გადატანილი რესურსების ხარჯზე, აი მაგალითად ადამიანების ხარჯზე. არა აქვს ადამიანს პირობები, არა აქვს ადამიანს ბიზნეს გარემო, მაგრამ ის მაინც შრომობს, ძალიან ვატლმოსილია და შრომობს, მაგრამ მის ჯანმრთელობაზე, მის ფიზიკურ გადაღვაზე, მის გადატვირთვაზე, მის პირად პასუხისმგებლობაზე არიან ისეთი ადამიანები, აბსოლუტურად გარემოს გარეშეც ბიზნეს შედეგებს აკეთებენ. მაგრამ ეს აუცილებლად რაღაც რესურსების ხარჯზე ხდება. აუცილებლად. თუ გარემო არ არის შესაბამისობაში ბიზნესთან, შედეგი სადაც არის შედეგი, ეს აუცილებლად არის რაღაცის და ვიღაცის ხარჯზე. ან დიდი დანახარჯებია ფინანსური, ან ადამიანების რესურსია დიდი, ან ფიზიკური ჯანმრთელობის ხარჯია და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი მიზეზი ჩამოთვლი, ხო? ამიტომ უნდა კარგად გაითვალისწინოს ადამიანმა, როდესაც აკეთებს მითუმეტეს ბიზნესს, ნუ ოჯახური მიზნები კიდე სხვა არის, ხო? რომ კარგად შეაფასოს მისი ფასეულობა, კარგად იანგარიშოს, რას მოუტანს მას აი ეს მხარდამჭერი გარემო, რომელიც აუცილებელია ბიზნესისათვის, ხო? და როგორ გეხმარება ეს გარემო, რომ წარმატებით მიაღწიო შენს მიზანს. წარმატებით, ხო? და თავის დროულად, რა თქმა უნდა. აუცილებელია გავიგოთ პრაქტიკაში მისი გამოყენება. ერთი არის, რომ შეიძლება ვიღაცამ კიდეც გიკარნახო და კიდეც იცოდე, რომ აი ესეთი გარემო უნდა შევქმნა, რომ მე ხვალ წარმატებული შეხვედრა ჩავატარო. მაგრამ აი ეს გარემო შე როგორ გავიცი, რომ ეს გარემო შეხელს შეგიწყობს, მაგრამ აი ეს გარემო როგორ გამოიყენო იმ მომენტში, შეიძლება მაგი არ იცოდე. ან შეიძლება მოხდეს ადამიანი ძალაუნებურად ძალიან კარგ გარემოში, რომელშიც აშკარად გზნობ, რომ აი ამ გარემოში შენი ბიზნესი კარგად იმუშავებს, მაგრამ შენ თვითონ არის ის, როგორ გამოიყენო პრაქტიკაში. გამიგეთ? ახეთ, აი ამ ყველაფერს ძალიან დიდი დაკვირვება და ცოდნა ჭირდება. თუმცა არავითარ შემთხვევაში არ დაკომპლექსდეს ვინმე, რომ აქ თურმე იმდენი ცოდნაა საჭირო, რომ მე ამას როდის და რამერად მივაღწევ. აქ იცით რისი ცოდნაა საჭირო. აქ არის იმის ცოდნა საჭირო, თუ რის უნარებს ფლობთ თქვენ თვითონ. იმიტომ რომ ამას ჩვენ ვაკეთებთ, მე რატო დავიწყე ჩვენი დღევანდელი ტრენინგი იქიდან, რომ ჩვენ რა გავაკეთეთ? ჩვენ ეს გავაკეთეთ. მაგრამ სპეციალური სახელი არ დაგვირქმევია, მაგრამ ჩვენ შევიქმნით ეს გარემო, რომ დღეს ერთად ვიმუშაოთ. ხომ ასეა რა? ამიტომ ადამიანმა უნდა აღიაროს და ხვდებოდეს თვითონ რისი უნარი აქვს, გამიგე და დაამატოს ამას კიდე იმის ცოდნა, რომ გაუმჯობესის ის გარემო, გაიუმჯობესოს რა გარემოშიც ის უფრო წარმატებულად გააკეთებს თავის საქმეს. გამიგე? აი როგორ უნდა გაიუმჯობესოს, ამას უკვე მიხვდებით, ხო? აუცილებელია გავარკვიოთ, რა შეცდომები შეიძლება გარემოს მოწყობაში დაუშვათ. შეცდომები ნიშნავს,
რომ ვთქვათ, შენ შექმენი გარემო და მიგაჩნია, რომ ეს არაჩვეულებრივი გარემოა შენი საქმიანობისთვის, მაგრამ რაღაცამ გაგიფუჭა სიტუაცია, რაღაცამ ვთქვათ, არ გაამართლა, ხო? თუ გამოცდილება არსებობს ამის, აუცილებელია და კარგი იქნება და საჭირო, რომ გავითვალისწინოთ, ვთქვათ, იგივე ბიზნესს თუ აკეთებს ვინმე, რა გარემოებების გამო მას ვთქვათ ჩაუვარდა ბრუნვა, ან რაც გაყიდვები ვერ გააკეთა. Ну, ასე შემდეგ, ხო? თუ ჩვენ ამას გავითვალისწინებთ, არაჩვეულებრივ შედეგს მივიღებთ აქ. იცით, რომ ამბობთ ხოლმე გამოცდილებას და პროფესიონალიზმს. თქვენ იცით, რომ მთელი პროფესიონალიზმი და გამოცდილება ლიდერს, ადამიანს, ლიდერს, ну, რომელსაც უნდა რომ მართოს თავის სისტემა და ლიდერი ქვია ყველა იმას, ვისაც დამოუკიდებლად უნდა თავის სისტემა მართოს და თავის ბიზნესი მართოს. ის უკვე არის ლიდერი შინაგანად, ხო? რახან მართვის სურვილი გაუჩნდა. იცით, საიდან უყალიბდებათ ეს გამოცდილება? სწორედ აქედან, რომ მათ გაიარეს ისეთი გარემოებები, რომელმაც მათ საშუალება მისცა, რომ გაზრდილიყვნენ. მაგრამ ხომ არ შეიძლება ყოველთვის შეფთომებზე გაიარო, რომ გაიზარდო? და თუ ეს გამოცდილება არსებობს, აი წეღანს უთხოვით ეს თქვი, თუ ეს გამოცდილება არსებობს, ხო? ეს იქნება დამარცხების თუ გამარჯვების მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ გამოცდილება არსებობს, ესე იგი ასეთივე გარემოს, რომელმაც ხელი ვერ შეგიწყო, ისეთივე გარემო, რომელმაც თქვათ შეფთომებში შეგიყვანა. ასეთ გარემოს მეორედ ხო არ შექმნი შენი ბიზნესისთვის? ესე იგი შენ მოძებნის სხვა გზებს. სწორედ ეს პროფესიონალიზმი ადამიანს ჩამოუყალიბდა აი ამ გარემოებების და გამო, რომელშიც ის აღმოჩნდა. თუმცა შეიძლება მისი შექმნილიც იყო. მაგრამ მესმითა რომ ან მიხვდა, მაგრამ ნუ უკვე გვიანიყო, ხო? მისი შექმნილი იყო ეს გარემოება, სწორედ რა გარემოებაში თქვათ კრახი განეცადა მისმა ბიზნესმა. გამიგეთ? აი ამ გამოცდილებაზეა ლაპარაკი და ამ შეცდომებზე, რომელიც შეიძლება რომ ჩვენ გქონდეს. უშეცდომო არ არსებობს არაფერი. მით უმეტეს ბიზნესს ძალიან ხშირად, მით უმეტეს საქართველოში ძალიან ხშირად ახლავს შეცდომებიც, დამარცხებებიც და ასე შემდეგ და იმდენი მაგალითია უკვე ჩვენს გარშემო საქართველოში, არ ვიტყვი ახლა უცხოეთში როგორ არის. რა ამ მაგალითების საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია ძალიან სერიოზულად დავფიქრდეთ გარემოს შექმნაზე, რომ მართლა გამარჯვებულები გამოვიდეთ ბოლოს, ხო? აი ამაზე აქ საუბარი, ხო? და ასევე აუცილებელია გავითვალისწინოთ, რახან ჩვენ ახლა ერთად ვართ და ერთი ინტერესები გვაკავშირებს, აქვე ვიტყვი, რომ ჩვენ აუცილებელია გავითვალისწინოთ კომპანიის გარემო. იმიტომ რომ კომპანია ქმნის ისეთ გარემოს, ისეთ აი გარემო რა არის ახლა კომპანიის გარემო ჩვენთვის რა არის? ნახეთ, დაიდო ინისკის ახალი ინტერვიუ, დაიდო ახალი ვიდეო მასალა, მაგალითად ოკვირაში ერთხელ გამოდის და ის მართლობობითი საბჭოს წევრები და ატარებენ თათბირს, ამბობენ ახალ ამბებს. აი ეს გარემო, რომელიც შეგვიქმნა კომპანიამ, ეს არის ჩვენი პლატფორმა. ამ პლატფორმაზე გვაძებს ახალ ინფორმაციას, გვაძებს ახალ აქციებს, უამრავ რაღაცას აკეთებს, ხომ? აი ეს არის კომპანიის გარემო, რომელსაც ის ქმნის იმისათვის, რომ შენ ხელი შეგიწყოს. ეს აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ და დავაფასოთ ეს, იმიტომ რომ რეალურად კომპანია ამას აკეთებს, ხო? ესე ხო არ არის, რომ მარტო ხარ და მარტო შენ და შენი ასე ვთქვათ გეგმები და მიზნები გაქვს ამ კომპანიასთან დაკავშირებით და არავინ და არაფერი ხელს არ გიწყობს. აი რატომ ხშირად უსმევ ხოლმე მე ხალხს ამ კომპანიაში მუშაობა, რატომ არის კომფორტული? აი დაწყებული პროდუქტიდან ყველაფერი არის ჩვენი გარემო, რომელიც ჩვენ ხელს გვიწყობს, რომ გქონდეს წარმატება. ხელს გვიწყობს, რომ ჩვენ ბიზნესს მივაღწიოთ. აი ამის გამოყენება პრაქტიკაში წეღან თქვი და კიდე ხას უსმევ. აი ჩვენ უნდა შევძლოთ ეს პრაქტიკაში გამოვიყენოთ ის გარემო, რომელსაც კომპანია გვიქმნის. ძალიან დიდ ძალას გვაძლევს, სიმყარეს გვაძლევს, როცა ესეთი იმიჯიანი, ასე ვთქვათ, ჯგუფი მუშაობს, Skyway ჯგუფი, იგივე Skyward Community და იგივე ის გუნდი, რომელთანაც ჩვენ მუშაობთ. ეს ყველაფერი არის ჩვენთვის ბიზნეს გარემო, რომლის გამოყენება ჩვენ შეგვიძლია პრაქტიკაში. უბრალოდ უნდა დროულად სწრაფად გამოვიყენოთ, ასე ვთქვათ, ხო? აქვს ნიუანსები გარემოს შექმნას, ბიზნეს გარემოს შექმნას თავის ნიუანსები აქვს, რა თქმა უნდა, ხო? მაგალითად მე ვიტყოდი და ესე არის დადასტურებულიც, რომ ბიზნეს გარემოს, ისე როგორც კომპანია წარმოადგენს ბიზნეს გარემოს და იგივე ანატოლი უნიცკი ჩვენი ბიზნეს გარემოა. ადამიანი, რომელზედაც ჩვენ ვისაუბრებთ, ჩვენ შევიქმნით იმიჯს. ეს ჩვენას გვაძლევს, ჩვენ გვაძლევს სიმყარეს, ჩვენ გვაძლევს იმედს, ჩვენ შეგვიძლია წარმოვადგინოთ პიროვნების პროექტი და აი ეს ყველაფერი მისი გლობალური ხედვა იმეს აუხსნათ. ეს არის გარემო, რომელმაც ჩვენ გაგვაძლიერა, ხო?
ვიღაცაზე ხوار ყოფ, ესე იგი ჩვენ ძლიერი ბიზნეს გარემო გვაქვს, რომელიც ჩვენ სერიოზულ იმის მატებს, ხო? ამხელა პიროვნება და ამხელა პროექტი. ეს ხომ არის? აი თქვენ წარმოგიდგენთ, თქვენ საქმიანობაში და თქვენს ბიზნესში და თქვენ მიზნებში ფაქტიურად ბიზნეს გარემო თქვენ თვითონ ხართ. მე დაკვირვებული ვარ, რომ საკვანძო პრეზენტაციებს, როდესაც ატარებს ანატოლი უნიცკი, თვითონ ატარებდა ხოლმე, თავიდანვე ასე იყო, პრეზენტაციებს ატარებდა, თვითონ ყოფილიყო თავის ბიზნესის გარშემო და ასე შემდეგ. იცით რა, შეეძლო დაექირავებინა მსახიობი, ძალიან მაგარი ორატორი, დაესვა ეკრანთან, მსახიობების და ორატორების მეტი რა არის, ხო? ამარისთვის არიან მსახიობები, დიქტორები, ჟურნალისტები, რომლებიც აი ესე არაჩვეულებად მეტყოლებენ და მიეცა ტექსტი და ისეთ, ასე ვთქვათ, პრომოუშენს გაუკეთებდა ანატოლი უნიცკის, რომ რაღაც ასწაულს, ხო, პრომოუტერები სპეციალოთ აყავთ და ქირაობენ. მაგრამ ანატოლი უნიცკი ხვდებოდა, ეტყობა და მეც გრძნობ ამას და ეხლაც იგრძნობა, ეს სად ვიღაცის ჩაწერილი რო ყოფილიყო, ხა ის ინფორმაცია რასაც ჩვენ ფლობთ და სად თვითონ დამფუძნებელი ზის მშვიდად და თავისი ასე ვთქვათ პროექტის შესახებ თვითონ საუბრობს. წარმოგიდგენთ, იმიტომ რომ ის თვითონ არის თავის ბიზნესისთვის ძალიან ძლიერი გარემო. აი მე მინდა აღიხსნათ რა, რომ თქვენ თვითონ თქვენ ხართ თქვენი ბიზნესისთვის გარემო, რომელიც თქვენ უნდა შექმნათ. შენ შექმენი შენი თავი და შენი ყავი, იმიჯი და გარემო შენი საქმიანობისთვის და ბიზნესისთვის. ეს არის უპირველესი. თურმე შენ ხარ პირველი, ხო? და იცით რაში მდგომარეობს, აი იმის სიბრძნე, ხა ჩვენ რაზედაც ვლაპარაკობთ. ჩვენ თავზე რო ვლაპარაკობთ, რაში მდგომარეობს იმის სიბრძნე, რომ იმისათვის უნდა შევქმნათ გარემო, რომ შემდეგ ამ გარემომ ჩვენზე იმუშაოს. მიხვდით, აი შენ შენი პიროვნებით ქმნი გარემოს შენი ბიზნესისთვის. იმიჯს ქმნი გარემო, იმიჯი არის გარემო, ხო? ლაპარაკობ პროდუქტზე, ლაპარაკობ საკუთარ თავზე, ლაპარაკობ საკუთარ ინვესტიციებზე. ეს არის გარემო, რომელიც ხელშეუწყობს სხვა კლიენტს ინვესტიცია გააკეთოს, იმიტომ რომ შენ ხო საკუთარს წარმოადგენ, შენ ხო რეალურად არსებობ როგორც ინვესტორი. მისთვის ხომ არის ეს გარემო, რომელიც რაღაცაზე დამყარებული შემოვა. რახან მზია ინვესტორია, მანანა ინვესტორია, დავითი ინვესტორია, ესე იგი მე შემიძლია თავისუფლად გავაკეთო ინვესტიცია. ჩვენ რა გავაკეთეთ ამით? ჩვენი პიროვნებებით შევქმნით გარემო, რომელმა რა გარემომაც მას მისცა სიმყარე და ამაზე დაყრდნობით ისიც გახდა ინვესტორი. მიხვდით? ესე იგი ჩვენი სიბზნე რაშია? ჩვენი კი არა, აი ამ პირობების სიბზნე იმაში არის, რომ ჩვენ ვქმნით ისეთ გარემოს, რომელმაც მე ისევ ჩვენზე უნდა იმუშაოს. აი ეს გარემო, რომელიც ჩვენ შევქმნით. ნახეთ, აი ჩვენ სამი წელია ვმუშაობ, ზოგი ადრე მოვიდა, ზოგი გვიან. ეს გარემო ჩვენ ხელშემწყობი გარემოა, ხარდამჭერი გარემო შევქმნით, რომელმაც ისევ ჩვენზე იმუშავა და დღეს რომ საქართველოში არის ამხელა გუნდი, ამადენი ინვესტორია, სადაც სამთავრობო უწყებებში საუბარი იყო ამ თემებზე, ეს გარემო ხო ჩვენ შევქმნით? ჩვენ რომ არ ამოქმედებულიყავით, ჩვენ როგორც პიროვნებები რომ არ წავსულიყავით საქმე არ გაგვეკეთებინა, ჩვენ ჩვენი თავი რომ არ წარმოგვედგინა, ხო? ეს გარემო ხო არ იქნებოდა საქართველოში? მე მგონი არის ინსტაციები, სერიოზული ინსტაციები სამთავრობო სტრუქტურებში, სადაც ამ თემაზე მსჯელობა იყო და არის და იქნება. და იქნება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ამას კიდევ გავაძლიერებთ ჩვენი პიროვნებები, ჩვენი შრომები, ჩვენი მუშაობები და გარემოს შევუკვნით ანატოლი უნიცკის პროექტს განვითარებისათვის საქართველოში. ნახეთ რა მხელა როლს თამაშობთ ჩვენ ამ პროექტში და ჩვენ შეიძლება არც ვაფასებთ ამ როლს. ვერ ხვდებით, რომ ჩვენ რა მხელა როლს თამაშობთ, ხო? სინამდვილეში ჩვენ ვართ ბიზნეს გარემო. მე, თქვენ, აი ეს ჩვენი მსმენელი, პროდუქტიც, იუნიცის ყველაფერი. და ჩვენ პიროვნებები ვართ ბიზნეს გარემო. და ჩვენ რაც შევქმნით, ის ჩვენზევე მუშაობს. მიხვდით? აი ეს არის მთელი სიბზნე. ხარისხიანად დაპროექტებული გარემო ბუნებრივად ზრდის თქვენ შედეგებს. ორჯერ, ხუთჯერ, შვიდჯერ, ათჯერ. აი თუ ხარისხიანად დავაპროექტებთ, იცით, ჩვენ რო დავიწყეთ სამი წლის წინ მუშაობა, აი ამ პროცესებში ვიყავით. ვეძებდით გარემოს, რომელიც ჩვენ გავაზიარებდა. ვაკეთებდით შეხვედრებს, ხო? გარდა გარემოსი ვეძებდით სიტუაციებს, ვეძებდით ადამიანებს, ხო? ამას ყველაფერს ვაკეთებდით. და იყო მომენტი, როდესაც ჩვენ რეალურად კიდევაც გამოვაცხადეთ, ჩვენ ტრენინგებზე ვიყავით წასული ევროპაში, კიდევაც ავდექით და თქვით, რომ ჩვენ ბრუნები გავზარდეთ 10 ჯერ. თითქოს იგივეს ვაკეთებდით,
მაგრამ იგივე სკეთებით დასაწყისში არ ქონდა ამდენი ბრუნები და იგივე სკეთებით შემდეგ აღჭერ გაიზარდა. როგორ ფიქრობთ, რატომ გაიზარდა? იმიტომ რომ ჩვენ შევქმნით გარემო, რომელმაც მე ჩვენზე იმუშავა. აი ამ გარემომ რაზედაც ჩვენ მუშავდით და ასე ვთქვათ, მოღვაწეობდით და ვაკეთებდით. ქმნიდით ყველგან ჩვენს გარემოებას, თუნდაც კონფერენციებს ქმნიდით, თუნდაც ტრენინგებს ვატარებით, თუნდაც გარემო რას ნიშნავს? ოფისი გავაკეთეთ ხო? შევქმნით გვაქვს ჩვენი ოფისი. ამ ოფისში შეკრებებს ვაკეთებთ, ამ ოფისში სტუმრებს ვეპატეჟებოდით, ამ ოფისში ტრენინგებს ვატარებდით. ოფისიც არის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის ბიზნეს გარემო, სადაც ადამიანი რომ მოდის, იცის, რომ ჩვენ სერიოზული კომპანია ვართ. დღესაც ძალიან ბევრი გვეკითხება, ოფისი სად გაქვთ? არც ისმება კითხვა, გააქვთ ოფისი? იმიტომ რომ ვერ წარმოუდგენია, ვერ არის, რომ ასეთ პროექტს ოფისი არ ქონდეს საქართველოში. ხედავთ, რომ ძალიან სერიოზულად მუშაობ და პროექტი ძალიან სერიოზულია, ხო? ეს ყველაფერი, აი ეს გარემოება შევქმნით ჩვენ და ერთ მშვენიერ დღეს აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენ ათჯერ ქონდა ბრუნები გასრდილი. გამიგეთ? იმიტომ რომ ხარისხიანად იყო დაპროექტებული ჩვენი გარემო, რომელიც ჩვენ ვიფიქრეთ და გავაკეთეთ. და მე ვიცით რა ხდება ხოლმე, როდესაც ეს გარემო იქმნება. ისეთი ძალისხმევა, რაც დასაწყისში ჭირდებოდა და იმდენი ენერგიის ხარჯვა აღარ ჭირდება. ეს გარემო აკეთებს თავის საქმეს. გამიგეთ? აი ზუსტად მაგალითად მაგალითს მოვიყვან, როდესაც იყო თურქეთზე საუბარი, ხო? მე თვითონაც მიკვლია, თურქეთში იმდენი ენერგია აღარ ხარჯებოდა, იმიტომ რომ ჩვენ ეს გარემო შექმნილი ქონდა, შევქმნით პირველივე ჩასვლაზე, რომ გავაკეთეთ დიდი კონფერენცია და ერთ-ერთმა ჭკვიანმა ჩვენმა უჭკვიანესმა პიროვნებამ, ჩვენმა პარტნიორმა გვიკარნახა, რომ ჰილტონია საჭირო. თქვიცით რა გავაკეთეთ? აი მისი რეკომენდაციით და ჩვენი გადაწყვეტილებით, რა თქმა უნდა, და კომპანიამაც ამ გარემოს დაუჭირა მხარი. ავიღეთ საუკეთესო სასტუმრო, ავიღეთ საუკეთესო დარბაზი, იმ სასტუმროშიც განსხვავებული დარბაზები იყო, მაგრამ ავიღეთ ვარსკვლავური დარბაზი, აი ესეთი ვარსკვლავური დარბაზი, ასე დაარქვა ჩვენმა დირექტორმა ალექსეი სუხადოევმა ამ ჩვენს დარბაზს, ასე ვთქვათ, ხო? წინავდა ყველაფერი, სპეციოთ ავარჩიეთ ესე დარბაზი. აი ეს ყველაფერი რაც იყო შერჩეული, ხო? კი დაძდა ძვირი, ფინანსური რესურსი ბევრი წავიდა, მაგრამ ეს იყო გარემო, რომელმაც აჩვენა საზოგადოებას, რომ იყო ძლიერი კომპანია. აი ასეთი გარემოს შექმნით, ჩვენ დავანახეთ ვინ ვიყავით ჩვენ. და შემდგომი ეტაპები და შემდგომი მუშაობა და შეხვედრები ასთვის აღარ იყო საჭირო იქ რაღაც გემტკიცებინა, რომ შენ ძლიერი კომპანია ხარ, იმიტომ რომ მათ ეს ერთი დანახვით დაინახეს. აი რატომ გააკეთა ეს თავიდან? ეს იყო ძალიან ჭკვიანურად მოფიქრებული გარემო ბიზნესისათვის, რომელმაც იმუშავა და ეხლაც მუშაობს ჰილტონი, იმიტომ რომ ჩვენ ეს ჩავწერეთ, ჩვენმა ოპერატორმა ჯონი მარლიცი არის თორა დღეს ჩვენთან, ხო, ჩაგვიწერა ეს ძვირფასად ეს ტრენინგი კონფერენცია თურქული სინქრონით და დღეს სერიოზულ ადამიანებს, ვისაც აინტერესებს ნახონ ჩვენი კომპანიის საბჭოს წევრების თუნდაც ის კითხვა პასუხი და ასე შემდეგ თურქულ ენაზე, ჩვენ ესევე ვაკოპირებთ, ვაგზავნით. წარმოგიდგენია, ბიზნეს გარემო, რომელიც ჩვენ მასში შევქმნით, ფინანსური რესურსი დაიხარჯა თუ რაც დაიხარჯა, ეს იმისათვის გაკეთდა, რომ დღეს მუშაობს ის ჩვენზე. ხთით? აი რას ნიშნავს თავის დროულად სწორად დაპროექტებული გარემოს შერჩევა? იმას ნიშნავს, რომ გავიდა დრო, დაიწყო პანდემია, ჩავიკეტეთ ყველა სახლში და ჩვენ იმ რამდენიმე ხანში, იმ მოკლე ხანში ისეთი მასალა შევქმნით და ისეთი რესურსი შევქმნით, რომელიც დღეს ჩვენ ბიზნესს გვაკეთებინებს და ამის დაყრდნობით ახლა აქვე მინდა გითხრათ, თურქეთში ვატარებთ საერთაშორისო კონფერენციას, ეს იქნება თურქებისთვის, რა თქმა უნდა, კომპანიის მმართველობითი საბჭოს ჩართვით და იქნება კითხვა პასუხის რეჟიმში საქართველოში და აზერბაიჯანზეც ხო ჩავატარეთ ესეთი და თურქეთში უფრო ძლიერს და დიდს ჩავატარებთ და აი სწორედაც აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ მაშინ შევქმნით ეს გარემო, დღეს ეს გარემო ჩვენზე მუშაობს. დღეს აღარ ჭირდება ფულის დახარჯვა, დღეს გვაქვს მასალა, დღეს გვაქვს აი ეს თურქული პრეზენტაციები, დღეს გვაქვს ჩვენი გამვლილი ნამუშევარი, ასე ვთქვათ, ხო? იმიჯი გვაქვს უკვე შექმნილი, რომელზედაც ესენი უფრო მარტივად მოდიან და ასევე მოწვევები გვაქვს სხვადასხვა ქალაქებიდან, შეხვედრებზე და ასე შემდეგ, მერიებიდან, ქალაქის მერიიდან, რამდენიმე ქალაქის, ხო? ასე რომ მეგობრებო, ნახეთ, მე ხელთან მაგალითები იმიტომ მომყავს, რომ მინდა კარგად დაგანახოთ, რას ნიშნავს გარემო, რომელსაც შენ ქმნი მანამდე, სანამ ესე იგი შენ მიზნამდე მიხვალ.
თუ გარემო შექმნილია პროფესიონალ წორად არის დაპროექტებული, ჩათვალეთ რომ მთელი შემდგომი პერიოდი, სანამ თქვენ მიზნამდე მიხვალთ, ეს თქვენზე იმუშავებს. და იმდენი ძალისხმევა აღარ დაგჭირდებათ, რამდენიც ჭირდებოდათ მანამდე. და თავისუფლად შეგიძლიათ აი ამ გარემოს დაყრდნობით გააგრძელოთ მშვიდად თქვენი გზა მიზნისკენ. და ჩათვალეთ, რომ სერიოზული საქმე უკვე ნაწილობრივ, კი არა, ალბათ ნახევრად გაკეთებულია. გარემო თითქმის 50% ქმნის ბიზნესისას. გარემო, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა ამას ასე რომ გავდივართ მეგობრებო ამ ტრენინგებს, ყველაზე დიდი სურვილი რაც არის ჩემი და რა თქმა უნდა თქვენის რამდენადაც აქ ხართ, ხო? მაღალ კვალიფიციური სპეციალისტები გავხდეთ აი ამ გარემოს შექმნაში. დავიწყოთ საკუთარი თავით, შეუქმნათ ჩვენ თავს ეს გარემო, ასე ვთქვათ, ვივარჯიშოთ ჩვენ და ვავარჯიშოთ ჩვენი პარტნიორები, რომ სწორად შექმნან საკუთარი გარემოებები, რომ მათ წარმატება ქონდეთ იმ მომენტში, იმ შეხვედრაზე, იმ ქმედებებში, რასაც აკეთებთ, ხო? ამიტომ აი ამ მაღალ კვალიფიციური გარემოს გამომუშავების ოსტატები რო გახდეთ, ამისთვის ვაკეთებთ ამას ყველაფერს. და ასე ვთქვა, დიდი სურვილითა და ენთუზიაზმით გიზიარებთ ყველაფერს, რასაც მე თვითონაც ვწავლობ, რაც გამოცდილება მაქვს და მინდა რომ თქვენს გაგაგებინოთ და აგიხსნათ, როგორ შეიძლება რომ ეს გავაკეთოთ, ხო? და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ბოლო ჯამში მუშაობს კომპანიის შედეგებზე. აისახება ყველაფერი შედეგებზე. ჩვენ ახლა ვაკეთებთ ანალიზს, რას ნიშნავს გარემო, როგორ უნდა შეგვიწყოს ხელი, რატომ დებთ დღეს ჩვენს ცოდნას და გამოცდილებას იმაში, რომ შევიქმნათ განსაკუთრებული გარემო, რომ ჩვენი ქმედებები სწორად და კარგი გარემოს ქვეშ მოხდეს, განხორციელდეს და ასე ვთქვათ, ამის ანალიზს გავდივართ, რომ მინდა რომ მივხვდეთ ყველანი, მეც და თქვენც მივხვდეთ, რომ ეს გარემოება აუცილებელი და საჭიროა. ადამიანი არის ბიზნესში. ან აკეთებს რაიმე საქმეს და არის სახლში თავისთვის. ტვინშიც ბიზნესია, ქმედებებით ბიზნესია, რეკავს კლიენტებთან, ეპატიჟება, ელაპარაკება, გასაგებია. იმიტომ რომ მას აქვს სურვილი, რომ ჩვენ პროექტში მოღვაწეოს, იმუშაოს, მაგრამ არა ფიქრობს იმაზე, რომ შენს აი ამ ქმედებებს გარემო ჭირდება. აი წარმოიდგინეთ, მიამატეთ ამას კარგი გარემო. მოიფიქრეთ, რა გარემოში შეიძლება, ტელეფონზე კი არა უხსნა ადამიანს, რაღაცა სხვა გარემოში შეხვდე. ან ადამიანებთან შეხვედრა მოაწყო, ან ლიდერებთან შეხვედრა მოაწყო, ან ოჯახური რაღაცა ისეთი მოაწყო და იქ დაპატიჟო ესეთი მნიშვნელოვანი პიროვნება, პროფესიონალი, დაინტერესებული და ასე შემდეგ, ხო? აი ესეც ეს გარემოც სერიოზულად შეგიწყობთ ხელს, ვიდრე ტელეფონზე, ნუ გასაგებია ახლა ვერ დავდიოდით ერთმანეთთან, მაგრამ ახლა უკვე შეიძლება ამის გაკეთება, ხო? ამიტომ ეცადეთ ხოლმე, რომ თქვენ დაგეგმარებას ყოველთვის გავითვალისწინოთ იმ დაგეგმარებასთან გარემოს უზრუნველყოფა და მოიფიქრეთ ლამაზი, კომფორტული გარემო შეუქმნათ თქვენს საქმიანობას, თქვენ გეგმებს, თქვენ ბიზნესს, ხო? იცით, დგება ისეთი მომენტი, რომ აი ეს გარემო ხდება შენი პარტნიორი. ესე იგი, პარტნიორი, რომელიც არის თქვა პროფესიონალი და გეხმარება იმაში, რომ შენ შედეგი მიიღო. Ну, ავიღოთ ჩვენი ბიზნესი, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ აქ ვიმყოფებით და რახან აქ ვიმყოფებით, ესე იგი ფაქტიურად უნდა ისა ამაზე ვისაუბროთ, ხო? უკაცრავად. ხო? ამიტომ, ესე იგი, რატომ ხდება გარემო ჩვენი პარტნიორი? ხანდახან აი ასე პროფესიონალურად მოწყებული გარემო, რომელიც არის შექმნილი შენი ბიზნესის შედეგისათვის, იმაზე მეც გიკეთებს, ვიდრე გაგიკეთებს თქვა ადამიანი. აი აქამდე უნდა მიიყვანოთ, იმ დონეზე უნდა გქონდეთ გარემო მოგვარებული. გამიგეთ? აქ სხვათა შორის არის სლაიდი, რომელიც გამოიყურება ზუსტად ასე. მე ვარ ჩემი ბიზნესის გარემო. Ну, აქ ახლა ესეთი სლაიდია სხვა ტრენინგისთვის ორიენტირებული, მაგრამ მაინც გაჩვენებთ. ესეთი საინტერესო სურათი, აი ეს მაგალითად. ენთუზიაზმი. სიგნა სახრანია ენთუზიაზმ რო წერია, ხო? ეს იცით რა არის? აი ეს ენთუზიაზმი არის შენი გარემო ბიზნესის. ძალიან ცოდნე ვარ, პროფესიონალი ვარ.
წავედი შეხვედრაზე, მაგრამ იმ დღეს ხასიათზე არ ვარ. მე თუ არ შევიქმენი გარემო, მოვიდე ხასიათზე, ვიყო ესეთი ენთუზიაზმით, ხო? ადამიანს გაგიმებული შევხდე. მარტო ის რომ მივედი და პროფესიონალური პასუხები გავეცი, ძალიან მაგარი პასუხები ჩემ კლიენტს, ეს შედეგს არ მოიტანს. თუ შენ არ შექმენი გარემო, შენ თვითონ არ მიხვედი კარგ ხასიათზე, ასე ვთქვათ, ენთუზიაზმით. აი შენ ხარ შენი ბიზნესის გარემო იმ მომენტში. წარმოიდგინეთ თქვენ რომ ეს არ გაითვალისწინოთ და მიხვიდეთ შეხვედრაზე და ეს არ იყოს. თქვენ როგორ ფიქრობთ, აქ რამდენი პროცენტი გაქვთ შანსი რომ მოიგოთ? ძალიან დაბალი. გამიგეთ? ახლა სლაიდი გამახსენეთ და ამიტომ გაგიხსენეთ, ხო? და საერთოდ რატო იქ, რატო ქმნიან ბიზნეს გარემოს? რატო ქმნიან ბიზნესში გარემოს? იმიტომ რომ გაგიმარტივდეთ მუშაობა. გაგიმარტივდეთ. რატო უნდა შექმნა ეს გარემო? იმისათვის, რომ პროცესები ავტომატურად იმართებოდეს. რა არის ახლა ბიზნესი? სულ დაიწყე მარტო შექმენის სისტემა, გაქვს ორგანიზაცია. ხომ არ შეიძლება ორგანიზაციას რო შექმნი, ისე იგივე და იგივე და იგივე აკეთო? ხომ არ შეიძლება? არა. ესე იგი, შენ ქმნი ისეთ გარემოს, რომ შემდეგ გარემომ შენზე იმუშაოს. გამიგეთ? ამით შენ რას აკეთებ? გიმსუბუქდება შრომა, ნაკლებ ენერგიას ხარჯავ და ავტომატურ რეჟიმში გადადის შენი ბიზნესი. აბარისთვის აკეთებენ ამას. აი ეს ქმედებები ყველაფერი არის დაკავშირებული გარემოსთან. ყველაფერს ამას შემდეგ გარემო აკეთებს. ნებისმიერ პროცესს მართავს ავტომატურად გარემო. ეს იმიტომ თქვი, წერან რომ გარემო როგორც პარტნიორი ისე ხდება. ძალიან სერიოზული პარტნიორი არის შენს ბიზნესში, აი ეს გარემო, რომელიც უკვე აი ესეთ ავტომატურ რეჟიმში მუშაობს. ერთი ძალიან მაგარი საყდენი პარტნიორი, რომელშიც ეჭვია შეგეპარება, იმიტომ რომ ეს არის შენი შექმნილი გარემო და ის არ არის პიროვნება, რომ ვთქვათ, გიღალატოს და ასე შემდეგ. გამოცდილი გარემო, რომელიც მუშაობს დროთა განმავლობაში და შენ ხვდები, რომ მერე შენი ბიზნესი ავტომატურ რეჟიმში გადადის და ეყრდნობა იმ გარემოებას, რაც შენ ჩამოაყალიბე და რაც შენ გააკეთე და შექმენი. გამიგეთ? და ამიტომ ბიზნესის მიღწევაში უკვე ეს გარემო იმ დონეზე გეხმარება, რომ შენ გამარტივებული გაქვს ცხოვრება, შეგიძლია სხვა საქმითაც დაკავდე და პლუს ბევრად აძლიერებს შენი ბიზნესის შედეგს, ასე ვთქვათ, ხო? საერთოდ გარემო შეიძლება ჩათვალოთ, რომ თითქმის ყველაფერია. ნუ წერან თქვი, რომ 50% მაინც არის მოგებული შენი საქმე, როდესაც სწორი კომპეტენტური გარემო გაქვს შექმნილი შენი საქმიანობაში. თუმცა აქ არ ვილაპარაკი, რომ წახვიდეთ მოლაპარაკებაზე ადამიანთან, არ იყო კომპეტენტური ამ საკითხებში, კითხვაზე პასუხიც არ ქონდეს, რასაუბრობ შენ არიცი და ამ დროს გარემო გაქვს ისეთი შექმნილი, რომ წერს თვალებს დაუბრმავებ, რომ აუბნები, აი ოფისიც მაგარი მაქვს, ესეც მაგარი მაქვს, ისიც მაგარი მაქვს, აი კომპანია, აი უნიცკი, ყველაფერს ხედავს, აშკარად დაინახა, რომ ძალიან ძლიერია, ყველაფერი ძლიერია, მოეწონა ეგერ სარჟი, ეგერ ის არის, ყველაფერი დაიჯერა, მაგრამ შენ აბსოლუტურად არ ხარ კომპეტენტური და როგორ ფიქრობთ ახლა, თავისთავად ამ გარემოში ადამიანი ინვესტორი არ გახდება. იქ თქვენი როლი დიდია, რა თქმა უნდა, ხო? აქ არის ყველაფერი უკვე გათვალისწინებული და ჩვენ უკვე გადავედით რა გარემოში უნდა ვიმუშაოთ და რა გარემო უნდა შევქმნათ ჩვენს ბიზნესს, რომ ჩვენ შედეგს მივაღწიოთ. აი ამაზეა საუბარი. გამიგეთ? ამიტომ, როცა ვამბობთ, რომ გარემო არის თითქმის ყველაფერი, აი ამას ნიშნავს, რომ თითქმის ყველაფერია. მაგრამ ამავე დროს პირიქით რომ ავიღოთ, რომ ვარ ძალიან კომპეტენტურები და არაჩვეულებრივად ვაკეთებ ყველაფერს, მაგრამ არანაირი ბიზნეს გარემო არ გვაქვს, არ გვიწყოს კომპანია ხელს, არ გვაქვს ვიდეო მასალა, არ გვაქვს აგერი მინისკის ინტერვიუ, არაფერი არ გვაქვს. ხელმოცარული ვართ, მაგრამ თავში ძალიან ბევრი რამე გვაქვს. ადამიანი ხედავს, რომ უჩქლიანესი ხარ, ისეთ რამეებზე საუბრობ და რა თქმა უნდა იყიდა შენგან ინფორმაცია და ძალიან მოეწონა, მაგრამ არ არსებობს გარემო, რომელს შეიძლება ის დაეყრდნოს. შენ დაგეყრდნოს უნდა მარტო და მორჩა. ესეთ შემთხვევებიც არის, რა თქმა უნდა, ხო? ნდობაზე აგებული ბიზნესი და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენი პროდუქტი ისეთი არის, რომ თლათ ნდობაზე ახლა ეს არ არის ბიოდანამატი, რომ თლათ ნდობაზე და შენ შედეგზე მოვიდეს ადამიანი. ის აუცილებლად გარანტიებით უნდა მოვიდეს და ეს გარანტიები სწორედ იმ გარემომ უნდა შეუქმნას, რასაც კომპანია აკეთებს. გამიგეთ? ასე რომ ერთმანეთს ისინი ვერ შეცვლის, მაგრამ გარემოს გარეშე ძალიან რთულია, რომ იმუშაოს ადამიანმა და შედეგები მიიღოს, ხო?
ძალიან კარგად მინდა გაიგოთ, როდესაც თქვენ ბიზნეს გარემოს, ну ბიზნეს გარემოს თუ საერთოდ იმ გარემოს ხარდამჭერ გარემოს გნი, რომ შენი მიზნისკენ წახვიდე, რატომ არის აუცილებელი თუნდაც შენი პირადი თვითუზრუნველყოფისთვის. ეს არის მეგობრებო გარემო, რომელიც შენ ფიზიკურ, სულიერ, მორალურ დაძაბულობას მოგიხსნეს, იმიტომ რომ ნებისმიერი გეგმა, ნებისმიერი საკითხი, ნებისმიერი მიზანი, ყველაფერი უკავშირდება სტრესს და იმ ფიზიკურ დატვირთვას, რომელსაც ჩვენ თუ ამას გულით ვაკეთებთ და ილუზიებში არავარ დაგავფრინავთ, კეთილდღეობის გზაზეც კი თავისთავად კი არ მოდის, ამას შრომა უნდა, ფიზიკური შრომა უნდა, მორალურად დაძაბული ხარ ხო? სტრესის ქვეშ ხარ, იმიტომ რომ ბიზნესკენ გინდა წახვიდე და უამრავი გეგმა გაგზადაგზა გასაკეთებელი უამრავი საქმე და ძალაუნებურად ხარ სტრესის ქვეშ. აი სწორედ ეს გარემო თვითუზრუნველყოფისთვის არის საჭირო. შენ უნდა შექმნა ესეთი გარემო, რომ აი ეს სტრესი მინიმუმ მოიხსნას და მოიხსნის კიდევაც. შენ ეყრდნობი შემდეგ აი ამ შენ შექმნილ გარემოს და ამ სტრესის ქვეშ არ მუშაობ. აი სად გიმარტივებს ცხოვრებას და სად გიმარტივებს გარემოს შექმნა, შენ პირობებს გიმარტივებს, რომ მარტივად გადაინაცვლო და გადახვიდე შემდეგ საფეხურებზე. იმსუბუქებთ შრომას, ალაგებ სტრესებს და ნაკლები ენერგიის ხარჯვით მიდიხართ თქვენი ბიზნესკენ. ეს ცოტა არ არის, დამეთანხმებით, ხო? ცოტა კი არა, ძალიან ბევრია. სწორედ ეს იყო ჩემი თავიდან დასაწყისის მიზნებთან დაკავშირებით, სულ ხას უსმევ. ადამიანები აღწევენ მიზანს, წლების განმავლობაში შრომობენ, მთელი ცხოვრებაც შრომობენ, ფულსაც აგროვებენ, ბინებსაც ყიდულობენ, მთელი ცხოვრება კეთებენ ამას, აღწევენ რა თქმა უნდა მიზნებს და მოიხედავენ და უკან მთელი ცხოვრება გასულია, ხო? რატომ უნდა მივიდეს ადამიანი, როცა არსებობს გარემოებები, არსებობს ხარდამჭერი ისეთი გარემო, რომელიც შენს საშუალებას მოგცემს, რომ ჯანმრთელიც დარჩე, ფიზიკურათაც ნაკლებად დაირალო, გადატვირთვა არ მოხდეს, ნაკლები ენერგია დახარჯო, ნაკლები სტრესების ქვეშ იყო და ბედნიერად მიხვიდი, ასე ვთქვათ, ლამაზად და ბედნიერად მიხვიდე შენს მიზნამდე. აი ამას აქვს უკვე ფასი, როდესაც აღწევ მიზანს. ჩვენ წინა ტრენინგზე ვისაუბრეთ, რომ ადამიანები წარმატებას აღწევენ, მაგრამ ბედნიერები არ არიან. ან აღწევენ მიზანს, მაგრამ წარმატებულები არ არიან. რატომ არის ეს? იმიტომ რომ ეს ყველაფერი ერთად არის ბედნიერება და ეს ყველაფერი ერთად, როდესაც შენ ჯანმრთელობაც გაქვს, მიზანსაც თავისდროულად აღწევ, არ იტანჯები, სტრესების ქვეშ არაკეთებ ამ შენ საქმეს, ნაკლებ ენერგიას ხარჯავ, იმიტომ რომ ეს გარემოც მოგვარებული გაქვს და გზაც არჩეული გაქვს და აკეთებ საქმეს სიამოვნებით, ხო? ირგებ ცხოვრებას, ასე ვთქვათ. აი ამ შემთხვევაში შენი მიღწეული ბიზანი წარმატებას ნამდვილად წარმოადგენს. აი აქ უკვე ხარ წარმატებული. მიხვდით რა არის წარმატება? ჩვენ წინა ტრენინგზე ამაზე ვილაპარაკეთ. წარმატება არის ყველაფერი ერთად, როდესაც შენ ამას ყველაფერს პროფესიონალურად მოაგვარებ. ამ შემთხვევაში შენ ითვლები წარმატებულად. თუმცა კიდე ხაზგასმით ვიტყვი, ძალიან ბევრი ადამიანი მიზანს აღწევს, მაგრამ არც ბედნიერია და არც წარმატებულად არ ითვლება, მაგრამ მიზანს მიაღწია. ხოთ მოიშორა უამრავი ვალები და ასე შემდეგ, მაგრამ მან ვერონერი სიამუნება ვერ მიიღო ამისგან. ამიტომ ის წარმატებულად არ ცითვლება. კი, გასაგებია, რომ რაღაცას მიაღწია, მიზანი შესრულებულია, დასრულებულია პრობლემები, მაგრამ ის არ არის წარმატებული და ბედნიერი. მიხვდით განსხვავებას. ამიტომ თუ ვაკეთებთ რაიმე საქმეს, არა აქვს მნიშვნელობა ის ვალი არის გასასტუმრებელი თუ რაღაცა სხვა ესეთი აღმართოვანებელი მიზანია, მნიშვნელობა არ აქვს. თუ ამ გარემოში სწორად ვიმოქმედებთ, ისიც შეიძლება ლამაზად გააკეთოს ადამიანმა, რასაც ქვია სტრესი, ვალი და ასე შემდეგ, ხო, თუნდაც კრიზისის დონეზე გაკეთებული და დაგეგმილი მიზანი. თუ კი ამას ლამაზად გავაკეთებთ, ლამაზ გარემოში მოვათავსებთ და ასე შემდეგ, ადამიანი რომ იგრძნოს, რომ შრომობს და წარმატებისკენ მიდის, მინიმუმ ეს გარემო იმუშავებს იმაზე, რომ თქვენ განვითარდეთ. აი რას ნიშნავს, რატომ გრძნობს ადამიანი, რომ წარმატებულია, თუნდაც იმ ვალის გასტუმრებით და ასე შემდეგ. იმიტომ რომ იმ გზაზე მიმავალი ის ადამიანი სულ ვითარდებოდა, სწავლობდა, გამიგეთ? ნაი ამ გარემოში, როცა შენ ვითარდები, განვითარებს გზრდის ეს გარემო. აი ესეთი გარემო უნდა შექმნა და იმ გარემოში უნდა აკეთო შენი საქმე, ხო? და რა თქმა უნდა, ეს გარემო ადამიანს უქმნის საიმედო სიტუაციას, იმიტომ რომ შენ იცი რა შემთხვევაში რას დაეყრდნო. შენ შექმენი ისეთი გარემო შენი საქმიანობისთვის, რომ ამ გარემოში შენ იმედიანად ხარ და ნერვიულობისაგან წნევა არ გიწევს,
გამიგეთ? რას ნიშნავს იმედიანად ხარ? ესე იგი შენ ხარ გამყარებული ამ გარემოთი და არ აქვს საშიშროება რომ რაღაცას ხიფათი მოელის შენ საქმეს, შენ ქმედებას, ხო? ხო, სხვათა შორის წაგიკითხავთ ერთ სიტყვას, რამდენადაც ეს ლეონარდოს ნათქვამია და ამიტომ არ ვიტყვი ჩემ აზრებს მის შესახებ. გარემო ამას ორი მეთოდით აკეთებსო. შენ რომ საიმედოდ იყო, იმედიანად იყო, ხო, პირველ რიგში გარემო დაფუძნებულია საიმედო და მყარ სტრუქტურაზე. გარემოს შექმნაზე, ფოკუსირებაზე, თქვენ და თქვენს კოლეგებს წნევა არ აუწევს, როდესაც გარემო კარგად გვაქვს შექმნილი. გამიგეთ, ნახეთ როგორ კომფორტულ სიტუაციაში ვიმუშავებთ, როდესაც ჩვენ კარგ გარემოს შევირჩევთ. მინიმუმ ხსნის წნევას. ეს გარემო შესაბამისობაშია რაიმე სტანდარტთან. შეცვალო გარემო, ეხა მეორე, შეცვალო გარემო, რომ ეს თქვენ მოგერგოთ და თქვენს გუნდს მოერგოს. ეს გუნდს ეხებოდა და ამიტომ მინდოდა წამიკითხა. იმის მაგივრად, რომ შეცვალოთ საკუთარი თავი. და ესადაგებოდეთ თქვენ, ცდილობდე რომ შეიცვალო, რომ მიესადაგო ამ გარემოს. ეს გამორიცხავს მინიმუმ ან უკიდურეს შემთხვევაში საკუთარი თავის განკითხვისგან განთავისუფლებთ. ნახეთ აქ რა წერია, რომ ადამიანები ცდილობენ, რომ ჩემში არის პრობლემა, მე უნდა შევიცვალო, მე უნდა რაღაცა ისეთი ჩავიდინო, რომ სხვანაირად მოვერგო სიტუაციას, ამ დროს თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ გარემოს შეცვალოთ და დარჩე იგივე რაც ხარ. აი ნოდენა დიდი ძალა აქვს გარემოს. გამიგეთ? და მინიმუმ რასაც თქვენ მიაღწევთ, ეს იქნება, რომ საკუთარ თავს განკითხვისგან გაანთავისუფლებთო. ეს არის ლეონარდოს სიტყვები და მომეწონა სხვათა შორის და სპეციალურად ეს ამონარიდი ამოვიღე, რომ ადამიანები ხშირად თვითგვემაში არიან, რომ მე ეს არ უნდა მექნა, მე ეს არ უნდა მოქცეულიყავ, მე მეშლება რაღაც, ჩემში არის პრობლემა, ძალიან ხშირად მომისმენია სხვა კომპანიებში, როცა მიმუშავე, რომ მოსულან პარტნიორები ლიდერთან, მისულან სპონსორთან თუ ლიდერთან და უთქია, ჩემში პრობლემაა, მე ეს უნდა შევცვალო და ისინიც უდასტურებენ, როგორ უნდა შეიცვალოს ადამიანი, როგორც პიროვნება, როგორც ადამიანი, როგორც რაღაც, რომ ესე იგი რაიმე შედეგს მიაღწიოს. ამ დროს უბრალოდ გარემო შეიძლება შეცვალო და იმ გარემო ცვლილებას, ის გარემო მოირგო შენ თავზე. გამიგეთ? ადამიანის ცვლილება მარტივი არ არის. აქ არ არის ახლა ისე ცვლილებაზე ლაპარაკი, თუ აქვს რაღაც გამოსასწორებელი, რა თქმა უნდა, უნდა გამოაცხადოს. მაგრამ გარემოს მორგება საკუთარ თავზე ბევრად უფრო მარტივია და ის გარემო ხელს შეგიწყობს, რომ შენ იმუშაო, რომ შენ მიაღწიო შენს მიზანს. და თანაც ეფექტურად და ლამაზად. გამიგეთ? საერთოდ არსებობს ბიზნეს გარემოს ხუთი სახეობა. ხუთი სახეობა არსებობს. ეს არის მეგობრებო, ყველაფერი გარემოა, ნახეთ? პროდუქტი გარემოა, მომსახურეობა გარემოა, გაყიდვები არის გარემო. ორგანიზაციული რესურსები, გუნდი, ორგანიზაციულ რესურსებში შედიან ადამიანები, ჩვენ ვართ თვითონ ეს რესურსები, ხო? გუნდია ჩვენი რესურსი. და მოგებაც არის ჩვენი გარემო. ესე იგი ყველაფერი ეს პროდუქტი, მომსახურეობა, გაყიდვები, ორგანიზაციული რესურსები, გუნდი, ადამიანები და თუნდაც ის მოგება, თუნდაც ის ფინანსები, ეს ყველაფერი არის ჩვენი გარემო. თუ კი ჩვენ ამ ყველაფერს გამოვიყენებთ, აი ამ გარემოს გამოვიყენებთ იმისთვის, რომ ჩვენ წარმატება გქონდეს, ну а ხე ხო კონკრეტულად მე ბიზნესს მევხას, ხო? გამოდის რომ არაჩვეულებრივად შეგვიძლია მიზანს მივაღწიოთ. ასევე თვითონ ადამიანს აქვს უფლება, უფლებებზეც არის საუბარი, რომ უფლება აქვს კონდეს მყარი ბიზნეს გარემო. მან თვითონ შექმნას ეს გარემო. თუ მას ეს არ მოსწონს, შეცვალოს თავის გარემო. ამას თქვენ ვერავინ ვერ წაგართმევთ. თვითონ ადამიანს შეუძლია თავის გარემოში იმუშაოს. თქვენი სურვილის მიხედვით შექმნათ ეს გარემო. როდესაც უწესებენ გარემოს, იქ არასოდეს არ არის შედეგი. აი ვისაც ქონიათ ესეთი შემთხვევები ცხოვრებაში, გაიხსენებ თქვენ ამ მომენტებს, რომ შენ სხვა რესურსი გაქვს, სხვა შესაძლებლობა გაქვს, მეტი უნარი გაქვს, ნუ სხვანაირად ქმედების უნარი გაქვს და შენ ამ გარემოსში და შენ საკუთარი გარემოს შექმნის უფლებას არავინ არ გაძლევს, თვითონ გიქმნის გარემოს და გეუბნება, აი ამ გარემოში უნდა მოიკლათავი და იმუშაო. რა თქმა უნდა, იქ ისეთი შედეგი არ არის. თუ ასე, ამიტომ უფლება ვისი აქ ადამიანს, ადამიანს აქ უფლება ქონდეს. მყარი ბიზნეს გარემო, თუ მას არ მოსწონს, შეუძლია შეცვალოს, შექმნას და შეცვალოს ნებისმიერ დროს თავის ბიზნეს გარემო. რა დროსაც ის ფიქრობს, რომ უნდა მოირგოს გარემო თვითონ. მთავარია, რომ ის მივიდეს თავის მიზნამდე და შედეგი გააკეთოს, ხო?
გარემო რაზე მუშაობს? რატო მუშაობს გარემო? იმიტომ მუშაობს, რომ შეიქმნა სისტემა. და იმისთვის მუშაობს გარემო და იმისთვის იქმნება გარემო, იმიტომ ვქმნით, რომ თქვენ გამოგინთავისუფლოთ ფიზიკური და გონებრივი სამუშაო. გარემო არის ხელშემწყობი პირობა, ხელშემწყობი გარემო, რატო ქვია მხარდამჭერი გარემო, ხელშემწყობი გარემო? იმიტომ რომ თქვენ შეგეწყოთ მუშაობაში ხელი. გამიგეთ? მუშაობაში ხელი შეგეწყოთ. ეს იგივე გარემო, იგივე არის ფილტრი, რომელიც საშუალებას მოგცემთ ნაკლებად კონდეთ შეხება ძალიან ბევრ ინფორმაციასთან. როდესაც გარემო მუშაობს, ეს გარემო შეიძლება იყოს იგივე ადამიანური რესურსი, იგივე მომსახურების რესურსი, ხო? იგივე პროდუქტი, იგივე გაყიდვები, იგივე გუნდი. გამიგეთ? აი ეს ზედმეტი ინფორმაციისაგან შეიძლება რომ თავი დაიზღვიოთ და არ კონდეთ გადაჭირთვა თავში, როდესაც მუშაობს შენი გარემო, შენი შექმნილი გარემო, რომელიც შენ ბიზნესზე მუშაობს. იქით, ხო? შემდეგ გარემო შეიძლება იყოს ჩვეულებრივი რა. ყველაფერი რა ჩვენს გარშემოა. მაგალითად, გარემო, თუ გაგიგიათ ასეთი სიტყვა და რა თქმა უნდა გაგიგიათ, ჩვენი გარემოცვა. ადამიანები, რომლებიც ჩვენს გარემოცვაში ყავს, ეს არის ჩვენი გარემო. გნებავ და არქვით თქვენი სანათესაო გარემოცვა, სადაც არაჩვეულებრივად გძნობთ თავს ნათესავებში და ეს გარემოცვა, ეს თქვენი სანათესაო ხელს გიწყობთ, რომ ბედნიერი იყოთ. იგივე ავიღოთ ბიზნესი, იგივე ავიღოთ საქმიანობა, ხო, გუნდი. თქვენი გარემოცვა არის თქვენი გარემო. გარემოცვას ხო ვქმნით ჩვენ? ხანდახან მთელი ცხოვრება უნდებიან ადამიანები, რომ შექმნან თავიანთი გარემოცვა. გუნდი შექმნა, იგივე გუნდი არის თქვენი გარემო. აი წარმოიდგინეთ, ბიზნესში მე სხვათაშორის ადრე ხშირად ვამბობდი ამ საკითხს, საუბრობდი ხოლმე და ახლაც ჩემსას ვამბობ, რომ აუცილებელია თქვენს ბიზნეს საქმიანობაში კავდეთ გუნდი. გუნდი, რომელიც მოგეხმარებათ წარმატების მიღწევაში და ეს გუნდი უნდა შექმნათ თქვენ. ხო? თქვენ თვითონ შექმნით თქვენი გუნდი. თქვენ შექმნით თქვენი გარემოცვა. აი გარემოცვის შექმნა არის სწორედ ადამიანური რესურსებით შექმნილი გარემო, რომელიც გაძლევს უდიდეს საშუალებებს და პერსპექტივებს შემდგომი თქვენი ბიზნესის განვითარებაში, ხო? ბიზნეს პარტნიორები, ხო? ჩემი პარტნიორი, ჩემი მეწყვილე, მაგალითად 1000 სახელი ქვია, ხო? სხვადასხვა საქმიანობა, სხვადასხვა სახელი ქვია, ხო? ეს საშუალებას გაძლევს ყველაფერი, რადგანაც მე ვილაპარაკე, მიაღწიო უფრო მეტს ნაკლები დანახარჯით, ნაკლები ენერგიის ხარჯვით, ნაკლები დროის ხარჯვით, უფრო მეტი გარანტიებით. გამიგეთ? და ძალიან საინტერესოა, როდესაც გარემოს ჩვენ ერთად შევქმნით, ბიზნეს გარემოს, რომელშიც ვმუშაობ და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ეს შექმნილი გვაქვს და კიდე უნდა გავაუმჯობესოს და გადავახალისოთ ეს ჩვენი გარემო, ახალი უნდა შევქმნათ, ხო? აუცილებლობიდან გამომდინარე, ახალ ეტაპზე როცა გადავდივართ, მეგობრებო, ხო? ახალი ძალის ხმევით, ახალი ენერგიით და მე ვფიქრობ, რომ დღეს სწორედ ამ ეტაპზე ვიმყოფებით ჩვენ. ჩვეულებრივი მიმართულებით წავალთ, მაგრამ ჩვენ უნდა შევქმნათ ახალი ბიზნეს გარემო, რომელიც ჩვენს მოგვეხმარება მუშაობაში. ჩვენ უკვე შევქმნით აგერ ონლაინში რაღაც გარემო, რომელიც გვეხმარება, ხო? ურთიერთობაში და ყველაფერში. და მეორე, აუცილებლად კომპანიას წაიყვანს წინ. ჩვენ ამ საქმიანობაში გვაერთიანებს ბიზნესი, გვაერთიანებს კომპანიის იდეოლოგია, ხო, გვაერთიანებს ჩვენი მომავალი, გვაერთიანებს ის, რომ ხვალდაზე ჩვენ დივიდენდები უნდა მივიღოთ, ძალიან ძლიერი ინვესტორები ვიყოთ, ხო? თუ კი ჩვენ გვინდა რომ ეს მივიღოთ დროულად და არა ჩვენი მიზანი თუ არის ეს და ეს ჩვენი მიზანი არ უნდა იყოს 50 წლის მერე, ხო? ჩვენ ეს ჩვენ თვითონ შეგვიძლია გავაკეთოთ. ჩვენ თვითონ შეგვიძლია გავაკეთოთ, შევიქმნათ ისეთი გარემო, რომ ჩვენ სტაბილურად გადავიდეთ ნელ-ნელა და თანმიმდევრულად შემოსავლებზე, რომელიც წარმატებას მოგვიტანს. თუ ჩვენ შეგვიძლია რომ დავგეგმოთ დღეს მიზნად, დავიგეგმოთ, ვთქვათ, 1 წლის მერე, 2 წლის მერე, იმედი გვაქვს რომ დივიდენდები გვექნება, იმედი კი არა, ჩვენ დავგეგმოთ რომ ეს რეალურად გქონდეს, ჩვენ მიზნებში შევიყვანოთ ეს განა, იმედი მაქვს რომ 1 წელიწადში დივიდენდებს გადაგვიხდიან. აი ეს იმედი უნდა ვაქციოთ, ეს ოცნება უნდა ვაქციოთ მიზნად და შემდეგ მიზნები რეალურად. თქვენ ხო კარგად გესმით, რომ ჩვენი ქმედებები კომპანიას წარმატებისკენ წაიყვანს?
რაც უფრო აქტიურად ვიქნებით ჩვენ, მით უფრო სწრაფად მივიღებთ დივიდენდებს. რაც უფრო აქტიურად ვიმუშავებთ დღეს ჩვენ, მით უფრო მალე დავხურავთ 15 ეტაპს. რაც უფრო დღეს ასე ვთქვათ, ესეთი მომგებიან გარემოს შევქმნით, რომ დღესაც გქონდეს შემოსავალი პლუს კომპანია წავიყვანოთ ბევრად უფრო სწრაფად 15 ეტაპის დახურამდე, რომ უფრო მალე გადავიდეს ჩვენი პროექტი, ასე ვთქვათ, Skyway ჯგუფი, ანატოლი იუნსკის პროექტი საერთაშორისო ბირჟაზე. ნახეთ, რამდენი რაღაცაა მომული იმასთან, თუ ჩვენ როგორ დავგეგმოთ ხვალინდელ დღეს და როგორ არჩევანს გავაკეთებთ. გამიგეთ? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რაც გითხარით. ჩვენ რაც არ უნდა იყოს და რამდენიც არ უნდა ვისაუბროთ, მეგობრებო, რამდენადაც ჩვენ ვართ დღეს ამ კომპანიაში, რამდენადაც ჩვენ გვაინტერესებს ეს შემოსავლები, რამდენადაც პერსპექტივა არის უდიდესი, უდიდესი პერსპექტივა. აი, თქვენ ვერ წარმოიდგენ უცხო ადამიანებისგან მოვისმენი ამ ბოლო ხანებში, რომ რამ, ნუ ასე ვიტყვი, როგორც პირდაპირ მითხეს, ისე ვიტყვი, რა მაგარი პროექტი გაქვთ და რა მაგარი კომპანია გაქვთ, რომ არ გაჩერებულ ხართ. ნუ ხა ის მე მიყურებს და არ გაჩერებულ ხართ, მიუხედავად იმისა, ამდენი ბიზნესი გაჩერდა, ამდენი საქმე გაჩერდა, ამდენი ხალხის სამსახურებიდან დაითხოვეს, კი გაუშვეს სახლში სამუშაოდ, მაგრამ გაუნახევრეს ხელფასები და ასე შემდეგ და თქვენ არ გაჩერებულ ხართ. ასეთი ამბით, რომ მიყურებს, მე აქ ვატარებ ამ შეხვედრებს და კონფერენციებს და პრეზენტაციები და ჩართვები გვაქვს და ერთი ამბავი გვაქვს, ნუ ადამიანი ესე გახარებულია, რომ თურმე არსებობს ეს უნიკალური პროექტი და მიდის თავის გზაზე, ასე ვთქვათ, არ იყურება არც იქით, არც აქეთ, აკეთებს თავის საქმეს, ხო? და რეალურად შეგვაქო, რეალურად გულწრფელად შეგვაქო, ასე ვთქვათ, ხო? კარგით, მოდით მე ხა თქვენ მაქსიმალური შედეგების მიღების საშუალებები თქვენი შექმნილი გარემოდან მინდა ჩამოგითვალოთ. აი, წარმოიდგინეთ ახლა ჩვენ შექმნილით გარემო. აი, მაქსიმალური რა უნდა მივიღოთ ამ ბიზნეს გარემოდან? ჩამონათვალი საკმაოდ გრძელი არის, შეგიძლიათ ჩაიწეროთ, შეგიძლიათ დაიმახსოვროთ, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე მინდა რომ ხედვა გაგიხსნათ, რომ გარემოება, რომელიც მუშაობს პირდაპირ ჩვენ საქმიანობაზე და ბიზნესზე, ძალიან მნიშვნელოვანია და რას მიიღებთ აქედან, აი ეს მინდა რომ კარგად გავიგოთ ყველა, ხო? მაქსიმალური შედეგების მიღების საშუალებები თქვენგან შექმნილი გარემოდან. რა არის ეს, რა საშუალებებია, ხო? შექმნილით გარემო, რომელიც სულის ჩამდგმელი იქნება თქვენი საქმიანობისთვის. შევქმნა ესეთი გარემო, რომ მე თვითონ მეზარება იმ გარემოში, ან შრომა, ან მოღვაწეობა, ან ურთიერთობა. რა თქმა ეგეთი გარემო, ხო? ესე იგი, შენ თუ შენ თავს უნდა შეუქმნა, შენ თავს შეუქმნელი საუკეთესო გარემო. გამიგეთ? საუკეთესო გარემო. დაიწყეთ საიდანაც გინდათ. საიდანაც გინდათ დაიწყოთ. გნებავთ უბრალოდ შეხვედრა დანიშნეთ და იქ შექმენი გარემო, გნებავ შენს სამთვიან მიზანს შეუქმნელი გარემო, რომელშიც შენ იმუშავებ, გნებავ დიდი გლობალურად შექმენი ეს გარემო და სულ მუდმივად იყავი ამ გარემოში. ყოველ შემთხვევაში ადამიანმა არ შეიზღუდოთ თავი. საიდანაც გინდათ დაიწყეთ, მაგრამ საუკეთესო გარემო მოიფიქრეთ. ფანტაზია უნდა ქონდეს ადამიანს, აი ამ ფანტაზიით მოიფიქრეთ, როგორ შეუქმნა თქვენ თავს საუკეთესო გარემო. ისეთი გარემო უნდა შექმნათ, რომ თქვენივე თავს ხარდაჭერა გაუკეთოთ. შეიძლება მოიფიქრო ისეთი რამე, რომ შენ საერთოდ არაფერს წაგადგეს ის გარემო. სხვაზე იმუშაოს და შენზე არა. გამიგეთ? ამიტომ თქვენ შექმნით ისეთი გარემო, რომელიც შენთვის სერიოზულ ხარდაჭერას გააკეთებს ეს გარემო, ხო? შექმნით ისეთი გარემო, რომ განვითარდეთ თქვენ თვითონ. არასტაგნაციაში წახვიდეთ, არამედ განვითარება ქონდეთ. ესე იგი, რაღაც ისეთი უნდა მოიფიქრო, ისეთი გარემო შეუქმნა შესაკუთარ თავს, რომ თუნდაც იქ რაღაცა არ გესმოდეს, ან თუნდაც არ გჯეროდეს, ან თუნდაც შენ თუ გეპარებოდეს ეჭვი, მე შევძლებ ამის გაკეთებას თუ არა, მაგრამ შექმნი ისეთი გარემო, რომ ზუსტად იმის მიღწევისთვის იბრძოლო და იმას რომ მიაღწიო, მაგით განვითარდე. გამიგეთ? ყველა გარემო, რომელიც ბიზნესისთვის და შენი საქმიანობისთვის არის შექმნილი, ყველა მოგიტანს განვითარებას, უბრალოდ სწორად უნდა შექმნა ეს, ხო? ნუ შეიზღუდავთ თავს, როდესაც გარემოს ქმნით თქვენი საქმიანობისთვის. ფანტაზიის დონეზე უნდა გააკეთოთ ეს. ფანტაზიის დონეზე ნიშნავს, რომ აი ფანტაზია ესეთი რაღაცაა, ფანტასტიკა თითქოს რეალობა არ არის, მაგრამ აი ამ არარეალურიც რომ იყოს,
და თუ თქვენ გინდათ რომ ეს იყოს საპრეზიდონეზე ეს გარემო, თქვენ ეს გარემო შექმენით. ძალიან მაგრად იმუშავებს თქვენს ბიზნესზე. მაგრამ აუცილებლად შექმენით. ჩართეთ მატერიალური და არამატერიალური ღირებულებები. აუცილებლად თუ კი საჭიროა. და ყველაფერს შეხედეთ როგორც ბიზნეს გარემოს თქვენთვის. აი თქვენ სადაც იმყოფებით ახლა. ყველაფერს შეხედეთ. აი ახლა ამ წუთში შეიძლება კიდე ნამდვილად ვიცი რომ ჩვენთან არიან პარტნიორები, რომლებიც ჩვენთან ერთად ბიზნეს არ აკეთებენ. მაგრამ აი მე მათთვის მინდა ვთქვა, თქვენ ვითომ ხართ ახლა ბიზნესში? აი ჩათვალეთ რომ ახლა რა ხდება თქვენს გარშემო. აი ინტერესებდათ ჩემი გამოსვლა და დიდი მადლობა რომ დამესწრენ, ხო? მაგრამ მე მინდა რომ ასეთი რაღაც გიკარნახოთ, ასე ვთქვათ, ხო? ჩათვალეთ რომ აი ეს დღევანდელი გარემო თქვენი ბიზნეს გარემოა. ყველაფერი რაც არის თქვენს გარშემო, ყველაფერი ჩათვალეთ რომ არის თქვენი ბიზნეს გარემო. რატომაც არ არის, ხო, ჩვენ ახლა ამ ბიზნესზე ვლაპარაკობთ. გეყოფათ თქვენს თავზე დაყრდნობა. აი ესე ძალიან მნიშვნელოვანი წინადადებაა სხვათა შორის. ჩვენ უნდა შევქმნათ გარემო იმისათვის, რომ ჩვენ ამ გარემოებას დავეყრდნოთ. და არა საკუთარ თავს მუნმივად. წეღან მე ამაზე ვისაუბრე, თუ ისევ საკუთარ თავზე დაყრდნობით გავაკეთებთ ყველაფერს, ისევ ისე დავკარგავთ ფიზიკურად ენერგიას, ჯანმრთელობას, დროს და რესურსებს და ასე შემდეგ. წნევა გვიწეს ასე თქვა, ხო, როგორ წეღან იყო ნახსენები. ამიტომ საკუთარ თავს კი არ დავეყრდნოთ, შევქმნათ გარემო, რომელსაც დავეყრდნობით. აი იდეალური მდგომარეობა ადამიანისთვის, მინდა გითხრათ, უდიეს სიამოვნებას ღებულობს ადამიანი თავის შექმნილ გარემოში, რომ შეიძლება მოღვაწეობს, არაჩვეულებრივია. დამორჩილდით იმ გარემოს, რომელსაც თქვენ შექმნით. აუცილებლად დაეყრდნით იმას, თქვენ ხო გჯერათ, რომ ის გარემო იმიტომ გააკეთეთ, რომ თქვენ წარმატება მოგიტანოთ. ასევე თუ ხედავთ, რომ სხვა თავის ბიზნეს საქმიანობას აწარმოებს რაღაც გარემოში, მან შექმნა ეს გარემო, აუცილებლად დაუკავშირდით მას და გამოკითხეთ, აი ეს გარემო როგორ მუშაობს ამ ადამიან ბიზნესზე. ეს სხვისი გამოცდილება მნიშვნელოვანია. კომუნიკაციები, გაცვლა ინფორმაციის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბიზნესი მართალია სხვადასხვა სახეობის არსებობს, მაგრამ როგორც უყურებთ, ვიღაცა ძალიან წარმატებით აწარმოებს ბიზნესს, ვიღაცა ისე რა, ვიღაცა იტანჯება, ვიღაცას კი აქვს შემოსავალი, მაგრამ რო კითხო, ყოველდღიური ლუკმაკური მაგეთყვის, ხო? აი ხომ არის საინტერესო წარმატებული ბიზნესი რა გარემოში კეთდება. აი ეს გარემოები გამოიკვლიეთ. რანაირად აკეთებენ ადამიანები რა გარემოში მოღვაწეობენ და შრომობენ, რომ მათ ასეთი ლამაზი ბიზნესი აქვთ? ხო საინტერესოა რა? დაინტერესდით. აი სხვას როგორ აქვს ეს გარემო შექმნილი? და აუცილებლად ჩართეთ თქვენი ბიზნეს გარემოში ადამიანები. სხვებიც ჩართეთ ამ გარემოში. დაინტერესეთ. უთხარით ადამიანებს ამ გარემო შექმნაში მონაწილეობა, ძალიან სიამოვნებთ, იცით? ეს საინტერესო საქმიანობაა ძალიან, ხო? იფიქრეთ მუდმივად სრულ ყოფილებაზე. დღეს მე შევქმენი გარემო, მაგალითად, მე ძალიან ყნაყოფილი ვარ, რომ ჩვენ სამი თვის განმავლობაში, მე მგონი მარტიდან დავიწყეთ, რა აპრილიდან, ხო? ნუ მარტის ბოლოდან ჩვენ დავიწყეთ ურთიერთობა აი ამ გარემოში. მიროპოლისი გვაქვს, ზუმი გვაქვს, ახლა ზუმში რა გადავიდეთ, ძალიან გადავაჭარბეთ დროს. მაგრამ მე მინდა რომ კიდე უფრო სრულყოფილი გახდეს ჩვენი ურთიერთობა. კიდე მინდა რაღაცა მეტი გავაკეთო, კიდე მინდა მოვიფიქრო რაღაც. თქვენც ხომ გინდათ, მე ვფიქრობ რომ გინდათ. აი მუდმივად სრულყოფილებაზე იფიქრეთო. არ დაკმაყოფილდა იმითი, სულ ერთი და იგივეთი. კი ბატონო, ეს ძალიან კარგია, მაგრამ კიდე შეიძლება დაიხოცოს ჩვენი ურთიერთობა, თუნდაც ონლაინში. არსებობს კიდე სხვა საშუალებები, ხო? ამოვარჩიოთ საუკეთესო გარემოებები. საუკეთესო გაუკეთოთ ჩვენ თავს. საუკეთესო გარემო შეუქმნათ. საუკეთესო პირობები შეუქმნათ. არ შეგვეშინდეს საუკეთესოში, ხო? და აუცილებლად ურთიერთობები დავიწყოთ იმ ბიზნეს გარემოებასთან, რასაც ჩვენ გარშემო ხედავთ. თუ არიან ასეთი წარმატებული ბიზნესმენები, რომლებსაც არაჩვეულებრივი გარემო აქვს შექმნილი, ან კარგი წარმატებული ბიზნესი აქვს, მაგრამ გარემო არც ისეთ რა აქვს, გაარკვიეთ, გამოიკვლიეთ, გამოიკითხეთ. საინტერესოა, ამას არავინ არ დაგიმალავთ და მეტყვით რა გარემოში კეთდება ეს ყველაფერი, ხო? და რა თქმა უნდა, თქვენი გარემო აუცილებელია დატვირთოთ ბიზნეს პროცესებით. გასაგებია, რომ ჩვენ ურთიერთობაც გვიყვარს, მეგობრებიც ვართ, ძალიან პატივსაცემ ჩვენს ურთიერთობას და ასე შემდეგ, მაგრამ იცით, თუნდაც ეს იდეოლოგია გვერთიანებდეს, თუნდაც კაივეის ტრანსპორტი გვერთიანებდეს,
მაინც ბიზნეს პროცესები არის მაინც ადამიანის განვითარებისათვის, მით უმეტეს თუ ჩვენ თავი მოვიყარეთ ამ კომპანიაში, ფაქტია რომ ჩვენ ამ ბიზნესში მონაწილეობთ. აი ამ ტრანსპორტის განვითარებაში და აშენებაში ჩვენ მონაწილეობთ უკვე. ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ 3 წლის წინ, 2 წლის წინ, ვინ როდის მოვიდა, ხო? აი ეს ბიზნეს პროცესები გააქტიურეთ თქვენ ცხოვრებაში. იმიტომ რომ ბევრი რაღაც ადამიანს ავიწყდება, მერე უნელდება ეს პროცესი. ბიზნეს პროცესები სერიოზულად გაგანვითარებ და სერიოზულად გადაგიყვან სხვა ეტაპზე. მნიშვნელობა არ აქვს შეხვედრა ჩავატარებ და შედეგიანი იქნება თუ არა, გავაფორმე თუ არა ახალი ინვესტორი. მნიშვნელობა არ აქვს პროცესები ჩართეთ. ეს პროცესები ჩავატაროთ. შეხვედრები ჩავატაროთ. შევხვდეთ ერთმანეთს. წავიდეთ ისე როგორ დავდიოდით რეგიონებში. ჩვენ მაგალითად ფიქრობთ, რომ დავგეგმოთ რეგიონებში გამგზავრება მე და დავითმა ვილაპარაკეთ. ბათუმი უკვე დავგეგმეთ და წავალთ, ხო? ყველანაირი ბიზნეს პროცესი, რომელიც თქვენ იმის გააძლიერებს, აი ეს გარემოს შექმნით. შეუქმნით თქვენ თავს გარემო, რომ მოგინდეს ბიზნესის კეთება. თუ ეს გარემო თქვენ არ შეუქმნი, შენ თავს არ შეუქმნი ამ გარემო შეხვედრას არ დანიშნავი, კაფეს არ მოიფიქრებ, იქ რაღაცას არ მოიფიქრებ, თუნდაც ონლაინ შეხვედრა იყოს, მნიშვნელობა არ აქვს. თუ შენ ამ გარემოს არ შეიქმნი, შენ თვითონ კომფორტულ გარემოს, არასოდეს არ მოგინდება რომ აკეთო საქმე. ამიტომ აი ყველაზე მთავარი რაც არის აქ, ეცადეთ რომ თქვენ მუდმივად იყოთ ბიზნეს პროცესებში ჩართული. შექმნით ისეთი გარემო, რომ ეს პროცესები იყოს თქვენს ცხოვრებაში. იქნება ძალიან საინტერესო თქვენი ცხოვრება. ხო? დღეს ამით მინდა დავასრულო დღევანდელი ტრენინგი და არ გემშვიდობებით როგორც ყოველთვის ისე გადავიდეთ Zoom-ში, იქ რაღაცა კითხვები იყო რომელიც მე თქვენ დაგისვით და მინდოდა რომ თქვენთვის ეს გაგეკეთებინათ პასუხები და თუ გექნებათ პასუხები მე თქვენ კითხვებს გაგახსენებთ და შეგვიძლია რომ ეხლა ვისაუბროთ ერთმანეთთან, სულ რომ მე ვლაპარაკო ცოტა არ იყოს მართალი გითხრათ ცოტა ისე დისკომფორტში გძნობ თავს, მაგრამ რას ვიზამთ ეს გარემო კომპანიამ შეგვიქმნა და გამოვიყენოთ. ამას ქვია კომპანიის შექმნილი გარემოს პრაქტიკაში გამოყენება, ხო? დიდი მადლობა ყურადღებისათვის დღევანდელ თემაზე. შემდეგი თემა იქნება ბევრად კიდე უფრო საინტერესო, თითოეულ პიროვნებას რო შეეხება ისეთი და შემდეგ პარასკევამდე დაგემშვიდობებით მიროპოლისის პლატფორმიდან და არ გემშვიდობებით, იმიტომ რომ Zoom-ში უნდა შე